ადამ როგორ ეს რა მითხარ? ეს იგი ზაზამ თავის შეყარებულს უყიდა საჩუქარი და 2 საათში უკან მობრუნდა დავშორდიო. ხო, ქეთინო, ისეთი მზერა გავაყოლე, საერთოდ იქამდე როგორ მიაღწია, ძალიან მიგვის. ცეცხლი მყავხარ, გოგო, ცეცხლი ანათე, წვავ ყველა. ხო, გაჭე. აი, სია ქეთინო, აბა, მაღაზია კი გავხსენი და ტანსაცმლის სანახავად კი არავინ შემოდის, მაგრამ ჩემ გამო იცოცხლე, კარი არ იხურება. ვიმავ თან ყველაფერს ჭრდილავ გარშემო. აი, მაინც რაღაცა განსაკუთრებულად ისეთ სიმპათიურია, რომ მე არ ვიცი როგორი ბიჭი არ მყავს ნანახი სიმპათიურია თუ როგორია, მაგრამ ძალიან იღბლიანი ბიჭი ყოფილა. შენისა და გოგოს გულის მონადირება რომ შეძლო. სადღე კალიასავით გულში ჩავუხტი. ჭამე მანდარინი, ჭამე, ჭამოთ, ჭამოთ მანდარინი. ო, დილამშვიდობისა თამარ, დილამშვიდობის. და ბოლო ლუკმა გემრიელი, რა თქმა უნდა, ბოლოსთვის მოვიდა. დილამშვიდობის, ჩემო სიცოცხლე, ჩემო სიყვარულო, ჩემო სიხარულო, ჩემო ოცნება. შენ ჭირო. ჩემო სიცოცხლე, უკვე მომენა. კარგი, რა გჭირთ, რა იყო, წავალ და მერე. კარგი. კარგი. თამარ, აბა შენ მომ კარგი, ხო, კარგი, კარგი, აღარ შეგაწუხებთ ახლა ჩვენი ამბით და მომიყევი ახლა შერაშები როგორ ახარ, როგორ მიდის შენი საქმეები? ჰა, გამახალისე, მაცეკვე, მაკუნტრუშე, რა ვიცი? აუ ლაშა. ხო. ლაშა, აბა თუ გამიწნა, ვისი გულისთვის დაშორდა ზაზა თავის შეყვარებულს? თამარის გულისთვის დაშორდა, დიახ, აი ვერ გამოიცანი. რას ლაპარაკს? თამარის გულისთვის ზაზა დაშორდა შეყვარებულ? ხო. ხო, ზაზა დაშორდა თამარის გულისთვის შეყვარებულ? ხო. ვინ არის ზაზა? კარგი, რა მთელი ღამე აბა რას გელაპარაკებოდი, რომ ზაზა დაშორდა? კარგი, გოგო, კარგი, წავალ და მერე. კეთილი, მთელი ღამე რას გელაპარაკებოდი, რა მახსოვს მე? ხო, ნუ კარგი, გაჩერდი მერე. ხო და ხო, მოკლედ ესე იგი, მომისმინე, გიმეორებ, ზაზარი ერთი ძალიან სიმპატიური ბიჭი, ხო და თამარის გამო დაშორდა თავის შეყვარებულს, თამარი ჩაუვარდა გულში. ჩერდი ეხლა რა კაკანო რა. ზაზა შეყვარებულს დაშორდა თამარის გულისა. ხო. ეხლა ჩემთვის პირადად როგორ არის ეგ ამ? ვაის გავეყარებული შევეყარე. არა, ყოი მიკაკი ხო. ზაზა. თამარ, ხო ხედავ კაცო და ხო ხედავ რომ 400-იანი სახელის მქონე ადამიანებთან შენ ვერალაგებ ურთიერთობას, არ გამოგვიგებს. ვახო, ნიკა, ლერი, შმაგ, ზაზა. გაჩერდინო. 600-იანებზე რომ გადახვიდე? გიორგი, მაგალითად, მამუკა. და რა ვიცი კიდე? მსგავსნი. რაო თამარ, რაო მოგიკაკუნა სიყვარულმა? გაუღე კარი, შენ თუ ისევ ჭუჭრუტარი და ნაკვირდები, გოგო. რასა ყვარელია რა კარგი. ხო დედა. რა ვიცი, კარგა, შენ როგორ ახარ? მომიკითხე დედა. დედა რა მოგიკითხა? არა, მართლა მოგიკითხა რას გათო. დაიკა, შეიძლება თქვა, დაინახე, როგორ ტყილად მოვიკითხე და
არ ჯერა მე მგონი გესმის არ ეხა ეს მოკითხვის ღირსი არის აე ხოდ რატომ მოკითხვის ღირსი არის ა აი კეთინო ეხა არი ნერვიულობ ვიღა ნერვიულობ ზედამთილზე დღეს ა ნერვიულობ არა ის ეხლა დედამთილზე იმდენი საქმე მაქვს დღეს თავარია დღეს არ მომადგეს აქ სადილიმა გასაკეთებელი და ნამცხარი გამოვაც რა ვიცი ეთყობა მჟავე გაბედეს რა კარგი კარგი რა და კარგი კეთევან დღეს და ჩემი გამოვა აქეთ ჩვენთან და აი, აი შეხედე რა, როგორი გახარებული ვიყავი შენი ამბი და როგორი ბედნიერი დავქროდი წინდა ვინმე შემარჩინა? ირაკლი. მოდი ისაუზმე. ანუ ისაუზმე მოდი. ნუ არ დაიბდე მთავარია. მოვალ ბეღურა. მოვალ, შენ ეს ნახე? რა ეს აგინა ხავ შენ? ვაი მე, ვაი ამა ხო წაბძანდა შენი ბიძაშვილი. ხო წაბძანდა. ნახე ოთახ ზერა ჩამომიკიდა. კიდო ხო წასულია, ხო? მაგრამ ეს თავისი მდარე, მასხრული ეს თქვა აურა. და ნახე შეხედე, შეხედე. ეს და დატოვა. ანუ ეს რას ნიშნავს ახლა რომ მე მოთახში შესვლა აკრძალული მაქვს, ხო? აი მას დაკიდებას აპირებ და აბაზანის კარზეც. ხო და მე მიუსტარი და არ დავაკიდებია. რა გითხრა რაო, სად მივდივარო? ა? მე მითხრა? ხო. იოდიზირებული ჰაერის ნაკლებობას ვგრძნობო და 1-2 დღით ბათუმში უნდა ჩავიდეო. მე კიდე რა მეტყვი? და. ესე იქ გამოვიდა. აქ ვიყავი. გამოვიდა და ეს ის მოვიდა და ირაკლიო, მე ცოტა ხანი უნდა წავიდეო. იცხოვრე თუ ჩემოთო, ნახეთ როგორია ჩემოთ ცხოვრებაო, იქნებო მოგენატროთო, იქნებ ვერ გავძლოთ ჩემოთო, იქნებ მეც ვერ გავძლო თქვენოთო, მე მოვიდა, ასე ბოიც როგორიც ის კომ ეს თვალებით ის მოვიდა ისე და მოდი ირაკლი ჩაგახუდა ბიჭო, ჩამეხუდა, აკვითინდა, აკვითინდა, მეც ხოიც როგორი გული მაქვს ბეღურა, მეც ავტირდი, ხო და ასე ვიკვითინეთ, დავემშვიდობეთ ერთმანეთს, მე 200 ლარი გამომართვა და წავიდა. რა ვიცი, ნამდვილი წასვლის მიზეს რას გავიგებ ჩვენ? მილიონი ვერსია შეიძლება იყოს. დედა, დედა მილიონი კი არა, ისე ვერ არის, შენი ბიძაშვილი 3 მილიონი რო იყოს, გაგიგვირდებოდა? მართალი ვარ, აბალა ვარ. სადაც უნდა იქ წავიდეს, მარიკა, ხა თავისუფალი ადამიანია, გაზო, ჩამოყალიბებული პიროვნება და სადაც უნდა იქ წავა, ბიჭი, აბა რა. თავარია მალე დაბრუნდეს, კაცო. შე რაღაც მოგენატრა გატყობ უკვე, ჰა? ჰა? ხო არ მოგენატრა? არიკა ეხლა მე უგულო ხო არ ვარ, მეღურა გეხვეწები რა. მე ადამიანი ვარ, კაცო, მეც ხო მაქვს გული ერთგვარი სადღაც სიღრმეში მარიკა, ხა? რა თქვა უნდა? რა თქვა უნდა? შევეჭვიეთ, ჩემ ხელში გაიზარდა ბიჭი, კაცო. როგორ გეკადრებათ? ეხლა ეს არ უთხრა რომ ჩამოვა, თორე კიდე 300 ლარი დამიჯდება ეგ ამბავი. რა? უი ირაკლი. ჰმ. და ვინს ამასი ჯები მთელი დილა? ჰა? ცოტა არის ხო რაღაცა ვეჭვიანო, ხო იცი? ნი, ვეჭვიან, კარგი მეღურა, რა გეხვეწები რა, რითი არ მოგბეზრდა? რითი ვერ დაიყალე ამ უაზრო ეჭვიან მეღურა, გოგის. გოგის მე მესიჯები, დიდ გოგის, ჩემ ძმაკაც, ჩემ გოგის, რა ეჭვიანო კიდე? ჰა? ჰმ. გამაგიჟა, კაცო. ამ სიბერეში ისწავლა მესიჯების წერა. ისწავლა. ბეღურა, აგზავნის და აგზავნის. აგზავნის და აგზავნის. თუ კი რაღაცა ცხოვრებაში ეპიზოდი მქონია ერთად, სადმე ყოფილვარ მისული, მე ფხიზელი, ფრალი, თამაბოსები, სამეცნიერო კონფერენცია, ოპერაცია, სტუდენტი. ყველაფერს დეტალურად წერს ბეღურა, დეტალურად. კაი, ჯანდაბას მომწეროს. მომწეროს, მაგრამ კაცო, ეს გულები და ეს ღიმილები. აი, შეხვეწები, შეხედე, ნუ რა უბედურებაა, ნუ აი გულები. აი მე. მე მე რას საყვარელი და რას სასაცილო კაცია გოგი. საყვარელი კი არა კაცო, დაბერდა მე მგონი მართლა რა. მე მიწერე შენს რა. მივწე. ყველა SMS-ზე მივწერე. დამღალე გოგი, დამღალე გოგი, ეხა დაკოპირებული მაგრამ და ვიდო დამიდეს თვითხო, ცუპ, დამღალე გოგი, დამღალე გოგი. დავიგე, დავიგე. ცუპ, დამღალე გოგი. დაიე, გამარჯობა მარიკა. მოდი. მოდი, მოდი, ჩვენთან ერთად ყავა დალიებ. გამარჯობა ირაკლი. მოდი, მოდი, მოდი. მოდი, აი სიმართლეს გეტყვი ეკუნა და ჯექი აი არ გადამდიო დაკაცში მომარა.
იმიტომ რომ მე და ბეღურა მიშოული ვარ, არ შეგვიძლია აქ ყოველთვის სამ ნივსს აღვზმოთ ხოლმე. აუ და წავიდა ეს დათო და ეხა შენ დაიჭი კიდევ ვის აღვზმოთ და შეგადე შეგადე ეხა გადამივა აი. დათო სად არის და? დათო? ორი დღე წავიდა ბათუმში ჩამოვა მალე. და ბათუმში რა რაღაცა დაკავშირებს? გაინტერესებს? ხო. ნუ ოფიციალური ვერსიით. აჰა. ანუ ჩავთვალოთ, ჩვენ ჩავთვალოთ, რომ დათო წავიდა იოდიზირებული მარილის მოსაპოვებლად. აი, ეს არის ხო, ხო, შეიძლება იყოს, შეიძლება იყოს. ეკა. ეხა შენ მითხარი, როგორ მოგწონს ვიურში მუშაობა? ძირა ძალიან კმაყოფილი ვარ. სულის მეც და დათოც. კოჩო, აი ნიჭიერი რო იქნები ადამიანი, ბეღურა ნიჭიერი. აი ეს უყალაფერში ნიჭიერი იქნები. ესე იგი, გოგო გადმოვიდა რამდენიმე თვეა და როგორ აითვისა ჩემი დახვეწილი მაღალფარდოვანი პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვა ინგლისური იუმორი. დიახ. მე. მე ამის უკეთესი ვერ ასწავლე, ჰა? აი ეს არ იყოს ასეც. არა, ნუ ხარ იყო მარიკა და ახალ. ნუ გაიცინებ შენ. არც ვიცინი მარიკა. ანუ კმაყოფილი ხარ, ხო? სამსახურით, ვიუსით. აჰა. ძალიან კმაყოფილი ვარ, უბრალოდ ძალიან ვიღლები ირაკლი, იმიტომ რომ 4 მილიონი მომხმარებელი ყავს. რას ლაპარაკო? გოგო. რას ლაპარაკო? ასე გაიზარდა საქართველოს მოსახლეობა და მე არ ვიცი კაცო. შენი კომპანია ეს და რას ლაპარაკო? გოგო. ასე გაიზარდა სოფლიო მოსახლეობა და მე არ ვიცი. აცადი, ადამიანი ყובה თავის ახალ სამსახურზე, როგორ მოწოს? არა, მე ხარ ჩემი ემოციები ხომ აქ ბეღურა და გამოვხატე ვერშა ბოდიში განაგზით. ხო და იმას ვამბობდი მარიკა, რომ შენ თუ დაგჭირდება სესხი, აუცილებლად მოდი ჩვენთან. პირველი სესხი არის უპროცენტო, ჩვენ დაგიმტკიცებ და შემდეგ შენ თუ გადაიხდი, შემდგომი უკვე უკვე უკაცრავად რაღაც წებს სამსახურში დაგავიდე. ისე ხა, იცი რა არის? მე უნდა ავიღო თქვენთან სესხი. მე? რატო უნდა აი? კაი, ეხლა შენ დაწმარდი. რა არის რა მაინც? სესხი? ერთი წუთი ბეღურა, ერთი წუთი სესხი უნდა ავიღო, რომ ვალი მქონდეს. შენ რატო? რატო და სხვანაირად ვერ შევდივარ ამ დათოს მდგომარეობაში? ეგრევე შევიდე იმ ადამიანის მდგომარეობაში, გავიგო რა უნდა, რაზე ფიქრობს, რას აპირებს და ასე შემდეგ. ხულო, ბეღურა, რა ხჭი შენ კიდე რა, რითი ვერ მისწავლე ამ დენწელია რა, შენ მისწავლე თუ როგორ წვია. ეხლა დათო კარგად იყოს, კაცოდა. ხო. მართლა მინდა გთხოვო რა. ჩემთან სამსახურში კაი კაცი ერთი დაცვაში მუშაობს, წესიერი კაცია, მამედა. მამედას უნდა რომ სესხი აიღოს. თედოს ვალი აქ. ხო და ვერ უბრუნებს და სესხს ავიღებო და უბრუნებო და მერე ნელ-ნელა გადავიხდიო და რომ მოვიდე ახლა. რა პრობლემაა? მოვიდე სამსახურში. მამედა, დაიმახსოვრე სახელი. მამედა ირაკლისგან გეტყვის, რომ მამედა ვარ ირაკლისგან მოვედიო. კი ბატონო, დიდი მადლობა, ეხლა მე გავიქცევი მოდი სამსახურში. აბა, დროებით. კარგი, ეკა. როგორც დათო ითხოდა, მოკითხო ვივუსის ფულებს. აი, ესე იგი, სახლი დავალაგე, პრები გადავწმინდე, სარეცხი გავფინე, ეხლა ცოტა ჩემს თავსაც მივხედავ, რომ იმ ქალბატონმა არაფერი დამიწუნოს. რა ნუაბუქებ რა? არა, უნდა დაგიწუნო, ზოდის იყო ხა და ჩემს შენი რამე დაუწუნები. ეს ახლა ლაშა და ადრე არ გახსოვს როგორ იყო? დაგავიწყე. როგორ იყო და აბა შეიძლება აი ასეთი სახით რომ დავხვდე დედაშენს მოვეწონები? ხო არ დამიწუნებს. დაი შენ რა. ხო სანდრო. რა? გას მილოცავ? რა ბიძა უნდა გავ? კატამშობია როობს? რასლა? კარგი გამორბივარ ეხლა. გამორბივარ ხო? რა არის? ხო, სანდრო, ხო? თუ მშობიარობს დედალი, აბა რა. კარგი. ოხს. გავიქეცი ქეთე, უნდა მივიდეს. მოიცადე ლაშა, სად გაიქეცი დედაშენი უნდა მოვიდეს და ეხლა მარტო ხო არ დავხვდები, უხერხულია. სად გარბიხარ? კატამ შობიარობს და შენ რა უნდა გააკეთო? რა უნდა გავაკეთო და მე სანდრო უნდა ვაკონტროლო, სანდრო მარაფერი გააკეთოს. აცხადე ერთი წუთი, მე დედაში უნდა მოვიდეს. მოიცადეთ, ნუ ჩამოიღეთ კარი, გავაღებ ხო კარი? გვესმის, ხო გვესმის.
იქნე ვინ არის კაცო რა გაქვს აი მე დედა შენი როგორ გამოვიყურები ხო კარგად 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 კარგი ქეთება რა იყო მოვედი ნინი ნიკო მოი მე გელაცანე ქედი გოშეკედაცანე როგორ მომენა? როგორ ახლა რა შევი სადა? აკნა დედა არა მისა და შევი როგორ ხარ? კარგად ვართ მობძანდით დედა. ქეთება რა ჩემი თვალი არ გეცემა რა ჩეულებრივად გამოეხურე. ლაშიკო შენ ძალიან გამختار ხარ. ცუკა დედა ძალიან ძვირიანი დიეტა იყო. ასოცობრივად ვაჭმევდი და სულ დელიკატესებს ხო და აი ამის გამო მოდი დედა, მოდი. მომბძანდით. ვაიმე, აქ არა დედა, ცენტრში დაბძანდით, რომ მთელ ოთახს აი ესე კარგად უყუროთ და შეაკარგოთ. ყველა მომენატრა ახაურობა, დედა. მომენატრე, ჩემო სამყარო. ჩვენ ძალიან მოგვენათ. არა. იცით რა დედა, სადილის მომზადებას ვაპირებდი, მაგრამ არა უშავს. ნახევარი საათი, არც იქით და არც აქეთ. სადილზე გამახსენდა დედიკო. ბავშვები რომ მოვიდნენ. ხო. კატლეტები შეუწვი. დედა, რა გემრიელად ჭამეს. თანაკეთ იქიდან კოცლიდენ, ჩვენი ბებიკო ყველაზე გემრიელ კატლეტებს აკეთებს. შედა ბავშვებზე გამახსენდა, როგორ იქცევია, ხორ გაწვალე? არა, დედა, კარგად იქცევია. შედან მუთაზისთან ერთად რომ ჭადრაკს თამაშობენ, დედიკო. ვაიმე, ჩემო შვილებმა რომ ჭადრაკის თამაში არიციან. არც ჩემო მურთაზი მარისის ჭადრაკის. ერთობიან, დედა. ხო, კარგი დედა, უნდა გავიქცე ხა სამსახურში მეუბნება მე ჩხარდა. კი, კი დედა, კი. ლაშა, მოიცადე ერთი წუთი ჩემო სიცოცხლე. მოიცვით ფილად რომ რაღაცა არ შეგციდე ჩემო სიცოცხლე. აკუცე. ავედი ახლა მე და ისე ქენით რომ ორივე ცოცხლები დამხო. დროებით ლაშა დროებით ბედნიერი მგზავრობ. დედა სახში მოგწევდი, როგორ ხარ მომიყებით, როგორ მომენატრებით? მე დედიკო, რა ვიცი, აბა როგორ ვიქნებით? ხო, გამოკეტილები, ბაიყუშებივით მე და მურთაზი. აი ცოტა ხშირად რომ ყავას ხომ დალევთ დედა? სიამოვნებით დავლევთ დედა. ორივენ დავლიოთ ახლა მე და სიამოვნებით ჩემო კარგო. ახლავე დედა. დედიკო, ახლა რატო მოვედით? აბა რატომ დედა? აბა რატომ? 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 აბა რატომ? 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 ევიზონა. შენ თუ გახსოვს წემალი რომ გამომიგზავნე. როგორ არ მახსოვს დედა? ჩვენ წემალს რომ ვაკეთებთ, მე ზამთარში უთქვენოთ კი არ ხსნით დედა. ჯერ თქვენ გიგზავნით და მე ჩვენ ხო? და სხვათა შორის აი ხლა ახალ წელსაც წემალს ჩვენ გამოგიგზავნით. თქვენ გოჭი გამოგვიგზავნეთ. მადლობა. შეგვეთანხმებით. მადლობა. ხო. ხო და? აკეთე მომბობდი. ხო, წემალიო. ჩემმა და ქალმა გასინჯა. ხო, გადაირია, დედიკო. რა ხელმა გააკეთა ეს? ხო, თქვენ ამის გამო რომ არ გამოივლიდით ამ ხელა გზას ხომ ფაქტია. კიდე მიხარით მაგინდა და სიგულისთვის ხართ მოსული დედა. ჩემი ქუის კოლოფი გოგო. ხო, რა თქმა უნდა, სხვა საქმეზე მოვა. აბა, გისმენ დედა? ჰა, მოკლედ გეტყვი ჩემო ქეთევანი. ძალიან ნერვიულობ თამარზე. ეს ასეთი არაჩვეულებრივი გოგო. როგორ მიყვარს ხომ მიცი არა. რატომ უნდა იყოს ასე მარტო? მითხარი დედა. არ ვიცი დედა, არ ვიცი მე წაი მთელი ღამე ვნერვიულობ და ფიქრობ თამარზე, ჩემი ერთადერთი და ასე რატომ უნდა იყოს? რატომ? ძალიან ბედნიერია ჩემი და. ასნიშნავს საერთოდ რა რაშუაშია ეს ჩემი და ტყემალი და თქვენი ასეთი უეცარი სტუმრობა? მომისმინე, მათქმევინე ბოლომდე. მე და ჩემი დაქალი ერთად უყურებდით შენი დოლაშიკოს ქორწილის ვიდეო. დედა, როგორი ახალგაზრდა ხარი? მერე გადაერია თამარზე, მოეწონა ძალიან. ისეთი კარგი ბიჭი ყავს. ყოველ მხრივ კარგი ბიჭია. ხო, ვიფიქრე, რა ვიცი, იქნება. ნახონ ერთმანეთი გაიცნონ, დედიკო. ნუ ეხლა ჩემ დას
რომ თაყვანის მცემლები და მთხოვნელები არაკლია, ნუ ამის გამეორება და შეხსენება ალბათ თქვენ არ გჭირდება და არც არავის გჭირდება. ხო, მაგრამ როგორი ბიჭია, ვინ არის, ეს წარმოადგენს. შეხედე, ნუ იტყვი რაღაცას და ცუდი კაცი ხარ მე რა. სულ გადაირია ეს გოგი რა, კიდე მომწერა. რა გინდა ბიჭო რა? ირაკლი იქნებ პატარა გოგი ცოტა წაახალისო და ხელფასი მოუმატო. და ძალიან გაუხარდებ. არა რა. ძალიან დამიბერდა ეს კაცი რა. ან გამიახალგაზრდავდა ამ სიბერეში. ან ორივე ერთად, რა ვიცი. გოგი გოგი ეძახე შენ და კი ისწავლა ამ SMS-ების წერა რა. ოხ, გოგი გოგი. ამას ახლა მე თუ აგუ პასუხი. ეს მე არ მომეშვება. გოგი რას მე მესიჯები დილიდან შე გამარჯობა ირაკლი. აი კაცო. ენერგია ხედავთ ქაბოტონო რა, ჰა? ქაბოტონო. ქაბოტონო, შეუხედეთ ერთი. რა არის? ენერგია, რაღაცა კატასტროფა დაგვატყდა თავს, ხო? რაღაცა უბედურება გვეწვია და არიცით როგორ მითხრათ, ხო? ვიცი ირაკლი, ვიცი. შემჭამა დილიდან SMS-ებმა. ტრიმპ, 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 ტრიმპ. კარგი, რა გამატოდო რა. ეგრე ვარ ზუსტად მეც. წკაპწკუ, წკაპწკუ, წკაპწკუ. სიკვდილი. სიკვდილი? გამატოდო. კარგი, რა. რა სიკვდილი? იქნებ ვინ არის, გამატოდო. იდიოტია ვიღაცა. აი ხლა მომწერა ცოლად გამომყევი. ისე თქვენ თუ გაყევით ცოლად, მართლა მოუწევს სიკვდილი. როსტომაია რო წაიკითხოს მეტი კი არ და დაიპუტავს იმწვევს. ვიქ? ხავდონ რა, კარგით რა. როსტომაია დაიპუტავს წერს არა. ის თქვენი ნევროლოგი ეგრეთ წოდებული მეუღლისგან? არაფერი გამიკვირთ. არა ირაკლი, არა ირაკლი. რა როსტომაია? სად აქვს როსტომაიას ლექსიკონში? ყირმიზი, ბანოვანი, ნატიფი. შეგვასა. არა, ნამდვილად არა ახლა. პარესთეზია, კი ბატონო. ნეიროპათია, ტრანზიტორული შემია აქვს ლექსიკონში. ბატონო ნოდარი და ახლა ყირმიზი, ბანოვანი, საიდან მახსოვს მე ეს სიტყვებით ან ასეთი თავმდევრობით, ასეთი წყობით? მომეცი ერთი ნომერი ვნახო. ნომერი შემოწმო მომეცი. მომეცი ტელეფონი როგორ ელაპარაკები მომეცი. მომეცი ტელეფონი. ერთი წუთი ყირმიზი ნატიფი ბანო ბიჭო გოგი. დიდი გოგი. ჩემი გოგი, კაცო, დიდი გოგი. ქაბოდონო და ისწავლა ამ სიბერეში. აი მართლა გაგიჭდა რა. ისწავლა SMS-ების წერა, ქაბოდონო და მეც დილიდან შემჭამა მოდის და მოდის SMS. სულ მაინტერესებს. თქვენ რა გქცეთ კაცო? სულ მაინტერესებს და ირაკლი. ვის გავს ეს პატარა გოგი? ვის გავს? აი დიცკავს. დიცკავს ხო? ბაბუამის. ბაბუამის. მე არ ვიცი ირაკლი, შენი ძმა კაცია, შენი მეგობარია თუ ვინ არის, კარგად კი მივალანწე. აი. არავიშავ საიტას. ირაკლი ბიძია, შესვენებაზე გავდივართ, რა მე წამოგიღოთ? ოღონდ შეიძლება დღეს აღარ დავბრუნდე. მოდი ბიჭო, აქ მოდი. შემოდი მიხურე ის კარი, ვინმე მაგ აი, შემო მოდი აქ, შემოდი. მოდადექი აქ შენი ადგილი გაქვს შენ. მოეწყო აქ. მოეწყო. სად მიდიხარ? ან სად არ უნდა დაბრუნდე? ვერ ხარ შენ კაცო? რა იყო? რა სახეები იყო? ხო მშვიდობა. კვიცი. რა კვიცი? კვიცი. გვარზე. რა გვარზე ხალბატონო? ხტისო. შეგვიძლია ეს ყველაფერი გამაგებინოთ რა ხდება. შემიძლია. აბა. გოგი, ბაბუა შენი გადაირია. ხო, ოღონ რატო გადაირია ჯერ არ ვიცი, თან მიზეზი რეალური ამის არ ვიცი. SMS-ებს წერს ბიჭო დილიდან. დილიდან შემჭამა ბიჭო, რაც ინათა. წერს SMS-ებს, არ გაჩერდა არ როგორ არიღლება მეჯანდაბას. ქავატონო ნას წერს SMS-ებს. ხო. კი, ზედიზეთ, სუ მოდის და მოდის SMS-ებს. მოდი. კაი, ქავატონო ნას თავი დაანებდა. სუ მამედას მიწერა. მამე, მიატოვე პოსტი წადი სახლიო. რა თუნდა ამხელა დაცვა ირაკლი შეიძლება. ხო და იმას მეტი რა უნდა ბიჭო?
გამორთო ეს ტელეფონი და წავიდა სახლში. ეჰე, მიდი ახლა. ეცებე, კიდე კაი შემთხვევით ის დავინახე, რა ქვია, თედო. მოვაბრუნე უკან და ეხა იმის პაგიურად არის თედო და მომთხოვს ახლა ორ მაგხელფას. საიდან მოვიტან? არა, ეგ SMS-ების წერა კი მე ვასწავლე, მაგრამ კვიცი რა, რა კვიცი? რა კვიცი, ბიჭო, რა კვიცი? კვიცი გვარზე ხტისო, კაი გავიგე და მე რა, ანუ რა? რა მე რა, ვერ გაიგე რა გითხრა? მესიჯებს მწერს. ბაბუაშენი. სიყვარულს მიხსნის. ნუ და ნერვიულობთ მე ხალბატონო, რა არის ანერვიულო კაცო? თქვენც მიწერეთ, რომ ჩემი გული უკვე დაკავებულია. და გაიგებს ახლა არ არის ბაბუა ჩემი შეუგნებელი ადამიანი. გოგის სამოქალაქო შეგნება მთელ სამხრეთ კავკასიაშია ცნობილი კაცო. ესენი კიდე რას ბურღავენ რა? ითი ვერ დაამთავრეს. ჩემი გული უკვე დაკავე. რას მაიმუნობ რა რეებს მაწერიო? რა გინდა გაბატონონა? ფაქტიურად ბედი გაგიხსნათ რა ეს ეს ოღონ ცოტა იჩქარდ გაზი არ გავუდეს. ოღონდ სამაიმუნო. მანე ბეტე. კარგი, მოკლედ მე ხა მირეკავე პაციენტის შობელი მირეკავე და გავალოპასურებ. ანუ არაფერი არ წამოგიღოთ. მიდი კაცო, მიდი საქმეს მიხედე და იმათმა ბურღვა დაამთავროთ დროზე. დღეს ვემორჩენ. ალო. ხო ბაბუ. კი ბაბუ, გავაკეთე შენი ტელეფონი, გავაკეთებინე. ტელეფონი გამოიწოლეთ და ხო შეგმე დაახლოებით. თავიდან 200 კი ღირდა, მაგრამ ნუ რა ვიცი, ვალუტის კურსიო, ამბაჟებაო, მოკლედ 500 ლარი უნდა მომცე. კარგი, გამყალიბდა. რომ დონდა გეცვას, არა ესა? და ვიცი, მე როდემდე უნდა გეცვას? სანამ არ გაიყიდება, უნდა გეცვას და გეცვას. როდის გაიყიდება? ვაიმე, ესე თუ გაგრძელდა, არას დროსაც არ გაიყიდება. აი ნერვიულო შენ მაგაზი. გამარჯობა. გამარჯობა, თამარ. როგორ ხარ? ყველ რა ვიცი, თამარ, აი როგორც ვიყავი, გუშინ, გუშინ წინ. შეიძლება ბოლო ერთი თვეა, როგორც ვარ, ისე ვარ, ისე ძველებურა. კარგი ერთი ნუწწუნებ რა, კარგი რა. ყარშემოსულა ჩემი ზაზიკო. მე ზაზიკო კი არა, თამა, არავინაც შემოსულა. ვიდი ხი ისე მანიკენს ველაპარაკე, მაგრამ კაი ტიპია ესე ძი. რა არის ამას? თავი ერთხელ ჩქნება რაღაცას გიპასუხებს. აი მე ნეტა. მიდი ყავა გააკეთე რა, მიდი შეროჭ კარგი ყავა და ამასობაში ზაზიკოც მოვა, სათწავა. ისე ზაზიკოზე ლაპარაკობ რაღაცე ძველებული თამარი. ხა შეგურ მიხარია რომ დაგვიბრუნდი? დაგიბრუნდი თანანო, მაგრამ მალე გაგიფრინდებით. თამარ, შე მაგარი შეყვარებული ჯანხარიცი? რა არის ცი ანუნო, ვიფიქრე რომ ჯერ მარტო ვიქნები, თქო რა წერ დავისვენებთქო, მაგრამ ვინ დაგასვენებს? თამარ, ვინ გაგაჩერებს და დაგასვენებს? რა ესე? ხო, ავაწყობ პირად ცხოვრებას და მე ამ ბუტიკში შენიქნები კონსულტანტი და ბევრ სხვა ფუნქციასაც შეითვისებ. შეიძლება. მე ხანდახან შემოგივლით ხო? ესე აღარ მეცლება ის. დედი შედა ცეგრე არ არის თამარ. გამარჯობა. გამარჯობა. მამაკაცის კოლექცია აქეთ გვაქვს? არა, ამჯერადაც ქალისთვის ვეძებ. შეურიგდი? არა, დედა ჩემისთვის ვეძებ. ა დედიკოსთვის. ანანო, დედიკოსთვის ვეძებო. დედიკოსთვის. დედიკოსთვის იქნება აი ეს არაჩვეულებრივი, აი მოსაცმელი. დედიკოსთვის ქალბატონი, ქალბატონი. ნათელა, ქალბატონი, ნათელა. ხო, 300 ლარი ის და 50 ლარად თქვენთვის იქნება. რა შეკეთეთ, ეგ თავის ფაზზე ნაკლებია, ვიზარალებთ. იზარალებ შენ, თორე მოვიგებ მე. აი მე, დედ
დედა. ო დედა. ნამცხვარი თუ მოიტანეთ, ვერ თქვით დედა. დედა ისე გააკანეს აფინებლისკენ. ჩავალაგე. ვაიმე. დედა, ამ ნამცხებს მე ხლა ჩემთვის გადმოვალაგებ. ხო და ამ ფულს თქვენ გაგატანთ. ვაიმე, დედა, როგორ გიკარგებათ ხლა ამ ფულის გამოგაცხენებ დედა, თქვენ გაჩუქებ, თქვენ დედა რა გემრიეთ. მადლობა თახლებია დედა. მე რომ მიყვარს. ხო და რას გეუბნებოდი დედიკო? ამ ჩემ დაქალს ძალიან მოეწონა თამარი სარწმუნოდ. ვაიმე, რატო არ მოეწონებოდა ჩემი და? როგორი კარგი ყავს, როგორი გამორჩეული, ჯერ როგორი ბიზნესი აქვს, როგორი ჭკვიანია და როგორი მყავარ? არაშვეულებრივი კოხტა. იცი რომელი ფოტო მოეწონა ყველაზე მეტად? აბა დისმენ დედა. შენ და თამარი რო ხართ ჩვენთან დედიკო აგარაგზე? ჰამაკში. ვაიმე დედა, მაგ ფოტოში თამარი ჰამაკში ზის და მე ჰამაკიდან ვარდები. ყიახები სერი მოვიტანე. დედა, რა კარგი დრო იყო დედა, გახსო. ისე მიყვარს ეგ ფოტო. ახლაც პიანინოზე მიდებს დედიკო. ბიჭი როგორია? ერთი ბიჭი მითხარი როგორია? ბიჭი რომ ელაპარაკე. ვაიმე, ბიჭი არის გადასავები. ხო, ბიჭი მაინტერესებს თორე სხვა. ვაიმე, დამაცავდე დედა, მე შენ ხარ რას გაჩვენებ. მაგრამ ბიჭი მითხარი და დედა მისე რომ ელაპარაკები გავიგე, თქვენი დაქალია კარგი ხარ გასე. ბიჭი როგორია? ახლა ბიჭი უნდა ვიცოდე როგორია. წუთას ჩემო და სკაი ეყოლება მამას და ალბათ ათეს ბიჭი ამ თავ უნდა დავინახო ბიჭი ა ბატონო აი ფაქტი არა ნუ ეხლა გოგორო ჯობია ამას ლაპარაკი ჩერდება შეხედე დედიკო აი მშვენიერი ბიჭი არა კარგი ბიჭი აი ცი მე თქვენთვის ყველაფერი საუკეთესო მემეტება დედიკო ჯერ შენთვის ლაშიკო ახლა თამარი ის ეს კარგი ბიჭი დედა. მიხდით ღლონტის ქალების ფას და დაგვერიეთ. და გამოვა. მე რე მიშიკოსთვის მყავს შეტყალიერებული ერთი ოჯახი. მამა ბიზნესმენია, დედა პროფესორია. ახლა მართალია შვილი არ მინახავს, მაგრამ რა ეკავს? დედა წანოს, მე ბიკო. აუცილებლად უნდა გავაკეთო ეგ საქმე. მომისმინე დედა, მიშიკოს არავის დახმარება არ ჭირდება. ხო. мама მისე უარესია ხო გამიცვალა ხო არავის დახმარება ჩემი არ ჭირდება რა კარგი ბიჭია ნაუბიჭი დაუბრუნდეთ ახლა თამარს ჩვენ ხო არა დედა ახლა მომისმინე მე ახლა სიმართლე უნდა გითხრათ ამ ხელა ქალბატონი ბზანდებით და ხო არ მოგატყუებთ ხო ჩემ და სხვა ბიჭი მოწონს უკვე აჰ ხო მოწონს მერე რა მოხდა დედა მოწონს და მოწონდეს ამასაც შეხედოს გაიცნოს დაელაპარაკოს იქნებ რა თვალზე შეხედოს დედა ჰა არა, ისე რა ვიცი ხო, პრინციპში შეიძლება ხო, რომ გაიცნოს და ელაპარაკოს, გაისეინოს და არა, მაგრამ რა ვიცი ხა, ჩემ დას წესით არჩევანის გაკეთება არ უნდა შეეშო. არა, არა, არა. მე კარგი ბიჭია. ხო და დღეს ეს ბიჭი ამოვა აქ, თქვენთან. აქ. ასე იცის, რომ წემალი უნდა წაუღოს დედამის. წემალიც გამატანოთ. თამარსო შევახვე. ხა ესე იგი, წემალს ისეთი მნიშვნელობა დატვირთვა არა? არა, შემთხვევაში. უნდა მაშინ შარშანწინდელი წემალი მაქვს. ხო. ცოტა მჟავე, არავინ არ შეჭამა. უნდა იმას გავად. გაატანე. შენ რეკავ თამართან, მე ვრეკავ ამ ბიჭთან და ვახვედრებთ ერთმანეთს. ა? მომისმინე დედა? ხო დედა. მე თამარს დავურეკავ და თქვენ იმ ბიჭს დავურეკავთ. საერთოდ ამ ოჯახში ბრძანებებს მე ვიძლებ. ვიღინა, ნახე დღეს ყვარლები არია, შეხედე. 8 წალი, კაცო, 8 წალი კნუტი გააჩინა ჩვენ მაკატამ. აი, ყოჩახ რა, ყოჩახ. აუ, რა და ეს პირველი რომ გაჩნდა მეთქი, ვაა. მეორე რო გაჩნდა მეთქი, ვა, და მესამე რო წამოვიდა, ვა, ვა, ვა. ისე, იცი რა არის ანუ თურმე, კატები 1-დან 8-მდე აჩენენ კნუტებს. ხედავ ჩვენი კატა რა მაგარია? უმაღლესი შედეგი დადო. აბა, აუ ესე დაფიქრდი რა მაგარი იქნებოდა ადამიანებს ეგრე როვი. როგორია? წარმოიდგინე ხა რომ 8 სანდრო დაუბადებული ყავი, რა მაგარი იქნება. საერთოდ არ იქნებოდა მაგარი.
ნახიდან ეთქვენი არა და ლაშე ის რა ის არის რა რომ მოიყვანეს ეს კატა არაფერი არ ეტყობოდა რომ ფეღმძიმეთი ფეღმძიმეთ არა მაკეთ მაკეთ არა ეგრეთია სანდრო მაკეთ რა მაკეთ ბიჭო მაკეთ არა მკედ ვერა არა აი მე რა ვფიქრობდი ხანახი мама радо არ დაესწრო მშობია რო შეიძლება დაესწრო კიდეს რაღაცა ცოტა უცნაურად კრუტუნებდა ის მამალი კატა არა ვერ დახე აი ეს არის განსაკუთრებით საყვარელი და აი ეს ბიჭო როგორი კატებია ეს რა ნაიგა ტრასარჩებს ანდრო ყველა ერთმანეთს აკავს ხო კი მაგრამ მე რა ესეთი პატარები იყვნენ ხო იცი თავიდან რა მეგონობეთ თაგვები დაყარა თქო ესეთი პატარები ხო რა მოხდა ლეო ნეგილა საყვარლები არიან მაგრამ ნეგილა საყვარლებიო ბიჭო ამათ სახელები დავარქოთ რამე რა ოღონდ ბიჭო დედალ მამალი როგორ მეგავარჩი რა ვიცი სანდრო სანამ დედამის მარი მშობია რა ისიც მამალი მეგონა მე მერე ნახე ხო იცი შეწევა ხო ნახულობდი და ნახე რა კატაზე რამე ინფორმაცია ა ო ნახავ რა როგორ გავაკვირდი ის ნახოთ ხო გავაგრძელოთ ა რაო რაო ა ხედავ სანდრო ხედავ შენ ესე იგი პირველად ეგვიპტელებს მოუშინაურებიათ კატა 5000 წლის წინ რა სლაპარ აბა სი მაიმუნო წენ ეგვიპტელებმა თუ მოგისინაურეს თბილისში რა მოგიყვანა ბიჭო ვაი ა ნახე კიდე რა წერია სანდრო რაო და ესე იგი კატა თურმე დღის განმავლობაში დღეღამის განმავლობაში 16 საათის ძინავს კატას თურმე რა ხო და დროის ესე იგი 30% თავის მოვლაზე ხარჯავს. პრინციპში ხლავას რა აკლია იცი? 4 ლიტრა ნახევარ ღვინოსავსო და ჩემზეა ფაქტიურად. აა, გადიხო რა გიყვი. არა ესე მითხარი, ამის მეპატრონი არ გაგიზდება. რაზე? ბიჭო, ერთი კატა მოიყვანო და 9 უნდა გავატანო თუ კა. არა, მე მგონი უფრო იმაზე გაგიზდება. 100 ლარის მაგრამ 900 ლარი რომ უნდა გადაიღო. აბა? გასაგები სანდრო. ვერ მეხტა ეხ. ლაპარაკს ვასწავლე ბაშა რა. ძლივს არ გაბურღეს გასო, ძლივს არ დაამთავრეს. არ დავისვენ ეს ასე ამდენი ყანი ბუ აი დაისვენა ყურებმა, მაგრამ მეორე პრობლემა გვაქვს ბატონო. დიდი გოგი ამ SMS-ებს როდეს არა კარგია, კაცმა სიბერეში რაღაცა ახალი შეიძინა, ისწავლა, ბრავო, კი ბატონო, მივესალმებით ჩვენ ამას, სწავლაო სიბერემდეოთ, როგორ არის? მაგრამ წეროს მე. რამდენიც უნდა წეროს, გასო, ახლა ხაბატონდონას როდეს შეაწუხა ამ ხელა დოცენტი ხალი, გასო. ა ეს არაფერში არ წერია რა. აში წერი, არაფერში არ წერი. მე რა ვქნა ელეგლიმიზია, მაგრამ მე ბაბუაჩემის პირად ცხოვრება შეგორ ჩავერი. აბა. რო ნახო რეებს წერს გაგიჟდები. მე თქვენს მიწერეთ რამე? მიწერე უკვე საკადრისი. აბა თქვენ აგიტეხიათ ერთი ამბავი რასაც ჩით. თოთონდონა. გეხვეწებით ახლა თქვენთვის ნერვიულობა არ შეიძლება. ხო გახსოვთ წნევა რო ქონდათ 160-ზე? როდის ქონდა? 150-90-ზე. მე გავცემ ამას საკადრის პასუხს. მიიღებს ეს პასუხს საკადრის. ვერ ხარ ბიჭო, ხო შე? რა ვქნა ელეგლიმიცია, ბა? რა ვქნა ელეგლიმიცია? ის არის ბაბუაჩემი. ბაბუაჩემი, ბოლო-ბოლო სისხლი, ხორცი, დნმ-ი, ჰაპლოჯგუფი, ემალი, ულვაში, სასუნთქი სისტემა. რა ულვაში, რას ბოდავს ეხლა ეს? რატო ბოდავ, ხალბატონო, რატო? ერთ-ერთი ბაბუა მყავდა, ისიც თქვენ მოვაჯადოვეთ. მოვაჯადოვ, ჩე ნორმალური ხარ, ამოვაჯადოვ. გადაიცი გამანებო საერთოდ დავინ აღარ მომწეროს. აი ეს გამაგებინეთ რა აქვს თქვენ დასაწყობ. რა აქვს? რა აქვს? თქვენ დასაწყობ. დიდ გოგის. გითხრათ? ხო, რა აქვს? შვილიშვილი. დიდა. ეს ამბავი ახლა ბებიამისმა ესმამ რო გაიგოს? ესმას რო ეს ამბავი ესმა?
Esma, Esma, მე ხო იცი ტრიტში, მაინც ძლიერი ვარ. Esma, Esma, აქ მოواردება და ის აქ ამბავს ატეხავს, მე რა ნახეთ თქვენ თუ გაიგო ეს ამბავი. რა ამბავი? რა ამბავი და შვილიშვილი რო დაუწუნე. ისე ქალბატონო და დაბრიგეთ ხო? თქვენ თუ როსტომაიას აიღებ თქვენ თავზე, ბებია ჩემს მე მიხვით. Ogeta da qas alabara qoda samaymunoten. Shera shera gadagem da ira rasaqebi amas. Deda, ra oksa kavotondona. Memgoni mets da uplirti. Pirlat ar chem chorebashi iseti epizodi momenti situatsia, rotsa martla ar vitsi, vikhumro tu seriozuli vi. Isela mibizia, me ekha sus khoramis davakvirti ra. Yes, davakvirti ras. Sul akhlobleb iqavt klinikashi dasaknob. მე რანაირი აკლობელი? ო ჯერჯერობით არა მაგრამ აჰა და ჰა. ეს თუ ნორმალური იყოს თავი მომაჭე. ხაიმე, კატონოდა. გეხვეწებით რა, ამ აღმოჩინეთ თქვენს ამერიკა რა. ეს რო ნორმალური არ არის, ყველა ვიცით რა, მაგაზე დისერტაციას რო ვერ დაიცავთ, ხო იცი? ალო. გოგია, დიდი გოგი. ხო გოგი? უი, თქვენთან იქნება კატონოდა. არაფერი, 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 რაღაცას ვკურობდით ხო? გოგი, გოგი, გილოცა, ყოჩახ, SMS-ები წერა რომ ისწავლე კარგია. კი, კი, ყოჩა, კარგად გამოგდის, მაგრამ კარგი რა გოგი რა. რა საგვაციოკე, კაცო, მე კარგი ჯანდაბას წერ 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 1000 სულელეს, კაცო. ეს ამხელა, ამხელა დოცენტი ხალი ნონა რო შეაწუხე, კაცო, უხერხული. რა? შენი ტელეფონი პატარა გოგის აქვს? ასაკეთებლად გაატანე? კარგი, კარგი. დაგემშვიდობები გოგი. არა, არ დამღალე. არ დამღალე. ეს ის იშვიათი შემთხვევაა, როდესაც არ დამღალე და ისე დაგემშვიდობები. კარგი. გმადლობთ. ბიჭო. ირა. ბიჭო. გორ ვერ მივხვდი. არა და რა ადვილი მისახვედრი იყო რა. ჩემო საყვარელო გოგო, ჩემო ჭკვიანო გოგო. თამარი. არაფრის მოსმენას არ ვაპირებ მე ნელდეიდა. კეთება. მოусმინე გოგო, მოусმინე. აჰა, გისმენ. გედიკო, არაჩეულებრივი ბავშვია. აი მოეხლა, გამო ეს წემალი უნდა წაიყოს. შეხედე ხომ არ შეგჭამს? იქნებ რა თვალზე ხდებია? აა. ხლა კარგად მომისმინეთ თქვენ მე. ხო. თუ გინდათ რომ ტყემალი წაიღოს იმ ბიჭმა ბოთლით და რა თმით. მე შემეშვით. დედა. თამრი, რა მოგივიდა ხლა ადამიანო, რაღაცა სხვანაირი თვალით შეხედი ამ ყოლაფერს, სხვანაირად იფიქრე, მოვიდეს. ჯერ შეხვდი, იქნებ რაღაცა მოხდეს სასწაული, რა ვიცი, თან დედამის ისე მოწონ ხარ. გიჟდება დედამის ისე მოწონ ჩემი და. გადაივია, გადაივია. ო, არა, ქეთო, რა, არა, აი, არა, ვერა. რაგაციდი. უხნე როგორ რაგაციდი, არაფერი ხარ. არ ერთი წუთი ხარ. ქალისთვის ეს მომენტი ყოველთვის სასიამოვნო და მაგრამ. აი, შეიძლება გიჩნდო, ეს ძალიან გიხდება, დღეს არ ვიქენი რომ ეს დავკეთე. ვაჰ, თქვენ გენაცვალეთ რა. ძალ დედამთილ თამარს აღამომშვიდობის რა. გენაცვალეთ რა, შინაურების და სუშინაურების შეკრება რა ჯობია. ჯიგრულად რა. მე ხლა ბიჭებს ვასადილებ დედა ხო და თქვენ ჩემიჭკვიანი გოგო მომისმინეთ გოგო აბა რაკნა კატამ დაყარაკნუტები ა წუხელის ხა კნუტი დაბადებულა გადაჭარბება თუ არ ჩამიტვა ისეთი კნუტი დაბადებულა სახელი არ დავარქვით ხო ჯერ ყველა სარა, ყველა სარა, ნატალია. არა ნორმალურები ხართ კნუტების დაბადებას რო ესე აღნიშნავთ რა, მოკლედ. ვდამის ხით ერთი მეც უნდა დავაკეთოთ. ხათო შორის ერთი ლექსი მეც დავწერე. მართლა? შეიძლება? წაგიკითხოთ? აბა. აა. ეხა წაგიკითხოთ ლექსს და თან დავასხავ. არა, ჯერ წავიკითხოთ და მე დავასხავ. აბა. ფისუნია კატა მაგიდაზე ახტა გააჩინა რვა შვილი, ლაშას დალევის მიზეზი მისცა. კეთილი. ხავ,
ძალიან კარგი, მერე თამარ, აბა ესე უნდა გათხოვდე, უნდა გათხოვდე. აბა კატამ უნდა გაჯობოს, კაცო, რვაშვილი ყავს უკვე. აი შენ როგორ გათხოვდი, შენ ქორწილში თუ საცერით არ ვირბინო, ეს ბიჭი მოკვდეს. ეს ბიჭი ვითომ მოდის ტყემლის წასაღებად. გაუმარჯოს მოეთმა. აი დიდი ყვა ტყემლის წასაღებად. ხო და თუ ყველაფერი კარგად იქნება, ტყემალსაც გავატანთ და არა მარტო ტყემალს. ალბათო ნელი და ნელი დეიდა. მე გენაცვალოს ნელი დეიდა. ხო იცით როგორ დიდ პატივს ქცევს და. მიძიდები. არ გინდათ ახლა ეს. ხო და დარჩები ისე. დარჩება რა, დარჩენილი არ არის, ამაზე მეტი რა უნდა დარჩეს რაღაცა. თამრი. აი მე თამრი. იცი რა ბიჭია თავი. მე იცი რა ბიჭია. იცი რა ბიჭია. ო, კარგი, თუ ესეთი კარგი ბიჭია, რა გინდა ამასთან მაშინ? გაშორდი ლაშას და კაჭები იმას ცოლად. შემდგომ ესეთი ლაპარაკი. რა, ეს გაგიჭirdება ახალი ცოლის მოყვანა თუ რა? მეკი არ დაანიო. აი სიმართლე ყოფილა, ხე დავშენ, ეგრეა სიმართლე თქმელ კაცო ცხენი შეკმაზული უნდა ყავდესო, ეგრე კი არა. აი მომიდა. მე გავაშავე ასეთი. მობძანი. აი შე მართლა რა კარგი ბიჭი ყოფილ ხარ ბიჭო. ბიჭი ხარ ბიჭო. აი მე და ის გოგო სად შეიმალას. უკაცრავად? და. მობძანი. მოდი, მოდი, მოდი. აი. იქა. გამარჯობა. გამარჯობა. დაბძანდით რა, დაბძანდით. მოვიდა ჩემი ბიჭი, მოხედი დედიკო. დაჭერდი. ბატონს ნელდედა, ძალიან მეჩქარება, დედა ჩემო, ტყემალს გამოგატასო და. აგერა დედიკო, მაგრამ რა გეჩქარება, დაჭერდი ცოტა. დაჭერდი. დაბძანდით რა, დაბძანდით, შემოგვიერთდით. აი ეს. ო, მადლობა, მადლობა. შენ ეს ბიჭი არ გაუშვა, შეაჩერე და მე იმას გამოვიყვან, როგორმე გამო. მიდი დედა, მიდი. აბა აბა ჩემო ზაზიკო, როგორ ხარ დედიკო, როგორ არის? დილით ხომ ნახეთ? ნატრა რაღაცნაირად ძალიან მეტი. აა ისე. აა მირთვით რა რაღაცა, ეხლა სადღეგრძელოს თქმა. არა, იცით, საჭესთან ვარ და სამწუხაროდ ვერ დავლევ, მაგრამ ისე ვიტყვი სადღეგრძელოს. ხო. კი ბატონო, თქვა. რა სადღეგრძელოზე ხართ? პასიკო, პასიკო, ტასიკო. მეგობრებს ანუ. არა. ხუმრობენ, დიდი ხუმრობენ. მოდი, კარგი, გაუმარჯოს. მოკლედ, მოდი წავალ ხო მე და ეს არის ხო ტყემალი? ეს არის, მაგრამ ჯერა რა წახვი. ძალიან მეჩქარება რა. და ახვამდის. აი, მიდი ხუმრობენ. სადარი ეს გოგო, სა? ვინ გოგო, კაცო? აი მე როგორ ვიტყვი? აა ეს აი მე მიბძანდებით უკვე. შვიდობით იმგზავრეთ. ისა დედა ხა? იქნებ თქვენს წაყვეთ დედა რომ მე არ მოგიწიოთ ფეხი ცირბილი. დავა, დავა, ლაბერა ხნა. ეს ისე ფიჩის ხო. დავა, ბატონო. ყოფილიყავით ცოტა ხანი, დარჩენილიყავით. ვასიკო, პასიკო. სიამოვნებით, მაგრამ მანქანა ამყავს ცუდ ადგილას დაყენებული და შეიძლება წაიყვანონ რა და აჰა. აბა მაშინ. კარგი, აღარ დაგაყვანებთ მაშინ. ნახონდეს, კარგად. წავალ დედა მე. ხო. წავალ შე. კარგი დედა, კარგი, კარგი. მანქანას კი წაიყვანენ, მაგრამ ამას ვინ წაიყვანს ამას? მე მოვიფიქრე ძალიან კარგი რაღაცა. მოდი, გეტყვი ახლა. აკაბარ. თამარი, დავაყენო ცუდ ადგილას. ვიღაცა წაიყვანს.
დამალები. ერთი ტიკა დამალები. ნუღურენ, კიდე ბურღავენ, ქალბატონ. ხო თქვენს მოვჩითო, გავაკეთეთო, კაცო. არა, რას ბურღავენ ჩემ ნერვებზე, რატო? კარგი ხო, საქმეს მიხედოთ ჩვენ. ნუ მიაქცე. აგერ მაქვს ეს? ა? ა? ყურით? ა? შეხედეთ? ა? ა? აჰა. აჰა, ეს დაშჯა. საკმარისია თვითონ გოგისთვის, ა? ნუ ახლა ვარ ესეც შეიძლებოდა, მაგრამ არა უშავს. კი ბატონო. მოვიდე. ეს რა გინდოდა ჩემ ოთახში? კამფეტი მეგულებოდა, მაგრამ შეგიჭამიათ. აბა, ფასო დირექტორატო, ხო დამიბარეთ, მოვიდე. და ანცა კოპედიატრი გოგი გათავისუფლებული იქნეს ამსახურებით. აი ასე ტრაგიკულად, უფერულად და უღიმღამოდ დასრულდა თქვენი მაიმუნობა ამ კლინიკაში ყმა წვიწლო. კარგი ხმობა, კი, მომეწონა, მეც გავიცინება. აი, გათავისუფლებული. მე ვიხუმრე ხო, მიხვდით ხო რომ ვიხუმრე იმ SMS-ზე, ვიპირე გავიცინებდი. ოსასაცილო იყო. ეი, ვიცინეთ ბევრი. ბევრი ხო გამოდონდა, წნევამაც კი აგვიწია. რა, რა, არა ის რა განცხადება, ხელმოწერა არა, თქვენი ხელმოწერა გამოდონდა და რანაირად. მიხვდი რომ ხუმრობა, აი, არ არის ხელმოწერა. უარა. არ არის? რა საქმე? იქნება. რა. ირაკლი ბიზა. ბა მართლა გამიშვი სამსახური და კარგი მიხუმრე. კარგი. ანუ ძა. გოგი. და მოდი ბიჭო. მოდი. მოდი. მორალ ეს საშვიდატოვე. მომინდომეს სიმპათიური ბიჭიო ისაო ესაო კარგი რა კიდევ ერთხელ გამარჯობა გამარჯობა აა რაშია საქმე არ მოეწონა დედა არა პირიქით ძალიან მოეწონა მაგრამ ცოტა დიდი აქვს და ერთი ზომით პატარა თუ შეიძლება რა ვიყო არა საკურველია კი როგორ არა აუცილებლად მამი რა კარგი შვილი ხარ ზაზა. აი დედაშვილობა გაქვთ ხო? დიდი მადლობა. ხო. აბა ზოგი დედა დედა. მოდი დაჭიკე. ხა. ხოდა რა ისე მომდი ხო? აბა ზოგი დედა დედა. თქო ისე ჩაერევიან. შვილის საქმეში რომ არ წკითხულობენ რა. ო, გამიგია მეც შორიდან. ხო, ხო. აი ხა დღეს ვიყავი ჩემ დასთან ასული და ჩემი დის დედამთილი იყო მოსული. ამ ჩემი დის დედამთილის მეგობარ ქალს თურმე სარძლოთ მოვეწონე მისი შვილისთვის და ეს ბიჭი გამოუშვეს იქ ჩემ დასთან, ჩემ სანახავად და ვითომ ტყემალი უნდა წაეღო. აბდექი და შევიმალე ოთახში, ფარა ბიჭო. მოიცა, თქვენი და ამ კორპუსში ხომ არ ცხოვრობს მეხუთე სართულზე? ხო? რა? გასაგებია. მაგრამ რატო კაფრესზე რა კიკი ხდება, მაგრამ? არაფერი, მე ვიყავი ყემლის სასაღებად. მარიკა. გადავირიე მარიკა რა. არა, ნუ ამის გაძლება და ვატანა წარმოუდგენელია, გუში თელიღამი ხო ახველებდა. დათოზე გეუნები, კაცო, დათოზე. ხო ახველებდა თელიღამი, ვეღურა წაიღო ტვინი. არ ვიცი, ხმაში მოდი, ახველებდა, ახველებდა. ამ გაბურღა ტვინი მარიკა და ახლაც არ შეიძლება ნახე, თუ უსმენ, აი ნახე. ხო. ხა? მეც გუში კი არა დაეღამე, წუხელი 6-ზე დავიძინე ძლივს. ხო? ხო, მერე? რაღა მერე მარიკა, რაღა მერე. ჩვენ კიდე რა გვიჭირთ? აქეთ ვართ.
ხო და იქ ხე აბაზანაში რო ვიყავ, იცი როგორ შემოდის ხმა იქიდან? ხო და ამ აბაზანას საერთო კედელი აქვს ხო იქ ჩვენ მეზობლებთან, ჯოლბორდები ხო ცხოვრობენ იქ. შეწარმოიდგინოთ საძინებელი აქვთ იმ ხარეს. დათოს მომიჯნავე ოთახი. საძინებელი ხარ ხო? საცოდავები რა დღეში იქნებოდნენ მარიკა თეთრად გაათენებდნენ ეგენი. მიცი რა არმეს მის? ორი დღით იყო წასული ბათუმში. ორი დღით. აბა ბიჭო. აი ესე უცებ როგორ გაცილდა. აბა. ხა? ხა რანარი ხმითახველებს რაღაცნაირად. ვაიმე, ბეღურა. დაუბერდი მედიცინაში. ასეთი ხოლმე მე არ გამიგიჩა. არა. არა, რა ხარ? რამდენი ფილტვი მომისმენია? რამდენი ჰქონია შეხება პაციენტთან? ამას მე ხოლოს ვერ დავარხვე. ბეღურა, ესე რა, რა ახტერილ ძარალი, ბეღურა. ესე ეს ხოლა კი არ არის. რაღაცა ხმას გამოსცემს, კაცო. რა შევადა რო არ ვიცი? რაღაცა არარსებული, ბამბუკისგან გამოთლილი, რაღაცა აფრიკული ინსტრუმენტის ხმას გამოსცემს, კაცო. ასეთ ხმას ფილტვებიდან როგორ გამ მე არ ვიცი, ბეღურა. მიდი, მიდი ერთი შეხედე. შეიხედა და თან დაუძახე ის აღმოს მე. აი მაგაც თან მეწოდება კაცო, მეწოდება თვითონაც ხო გაათენა რაღაც. ისა ბეღურა. რა მეტოდა მეკითხა იცი? ეს სუნი რო არის? თან ქლორით გარეცხე რა მე? რა ქლორით ირაკლი რა რა. იცი ეს სუნია? აი დათოროსვავ წამალს, აი მის სუნია ხველების. წამალს არა ის. ნახე მე წამალი. რაღაცა ის არის რა ქვია, ნაყენია თუ რა არის? მარიკა, ჯერ შევხედე. ასე ვიზუალურად. ხო. დავათვალიერე გარედან ბოთლი. მე გავრისკე, გავხსენი დავყლოსე. მე ორ მაგად გავრისკე. ბეღურა მოუსვი. გავსინჯე. ხო და რა გითხრა ეხა ჩემო ბეღურა? არც ვიზუალურად, არც სუნით, არც გემოთი წამალს არ გავს ეგ ნაყენი და არც ეფექტით. ხო. ხო, აი, ფაქტი საქეზე. აჰა. მიდი, შეიძლება. მოდი ბიჭო, მოდი. მოდი ბიჭო, მოდი, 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 შეხედე, შეხედე რა. როგორი ამემი ანემიური ფერია, კაცო. ამ ამბელა. ძილამშვიდობის. მიდი, მიდი. მოდი, მოდი, ახლა მოდი. მიდი, ისაუბრო. როგორ ხარ? მითხარი, მოდი. მოდი, ჩემო კარგო, მოდი, მოდი. ბედა, კარგად. დაჩიკი. დათო. აა, დათო. მომისმინე. ეხლა მე როგორც ექიმი, ისე გეუბნები. დათო. მე რაღაც შენი ყველა არ მომწონს. არა, ეხლა სიმართლე გითხრა, შენც არ მომწონხარ. არა. ბედა უფრო არ მომწონს. ზაგი დერეკლი ჩხეიძე, ხედავ მარიკა. ერთი ირაკლი ჩხეიძე გარედან ჭორს, მეორე აი ფილტრში პატარა, აი იქ ფხაჭდის. რა მოიფიქრე ბიჭო ხა ეს რა? რა ირაკლი ჩხეიძე შინიდან ფხაჭდის? რა სხვა? არ ხელა ეს პროფესორი კაცი ყავარ სახში მართლა და მართლა. ბოლო 30 წელია მე და მედიცინა ერთად ვიძინებთ. ერთად ვიღვიძებ. ამ ხელა გამოსილების ექიმი ვარ. მოდი ბიჭო, ჩემთან მოდი. ჩაგიტარებ კვლევებს, ლაბორატორიულ გამოკვლევებს, სისხლი ვნახოთ, ჩემო ბატონო, გაგაშუქებთ. ხო. ესე წამალს დაგინიშნავთ ბიჭო, დაგისვავთ ნორმალურ დიაგნოზს და მოგცეთ წამალს. ეგ აბა ეს ასე უნდა იყოს შეხედე. ან ხოლა როგორია? ანთვალები როგორია? კარგი, რა, რასერჩი ხან წამალს ვერ გავიგე რა. მცენარეული წამალია, ხო? სხვათა ჩემი მეზობელი ამზადებს ბათუმში სანათა, სანათა. სანათა? ვინ არის? მარიგა, სანათა გეხვეწები. ბაბე, მოიცადე ეს დათო, რომელი სანათა ის? ფშავი და რო არის გამოთხოვილი? ო, ვაიმე. ვინ ფშავი და გამოთხოვილი სანათა? ცოცხალია ეგ სანათა? ო, ცოცხალია. ას 3 წელიწადი. თუ იცი, ისი წყალობი. რისი? რისი აბა. ალო?
და ახლა შენ რა გინდა თქვა რომ ამას სვავ იმიტომ რომ 13 წელი მე ნერვი მღე მაგლიჯო მიმინდა დაღალები ნუ რა 20 წლისას გადმოგისხო თუ მე საცოდო არ მინდა არ მინდა გეტყობა შენ რომ რა კარგი цаრია ეგ წამალი 20 წელი როგორ მე ჩემით გავკაჩავ ჩემით ვიцоცხლე დაწოდა დამსხირა მეც რა გიხვეწები რა ისხა მაი მომის ეს აიღე თუ გინდა მე კაი მომისმინე რითი ამზადებენ ამ წამალს რა ვიცი ეს შემაგელობა იცი არა მრავალ ძარღვა თავშავას სამყურა მე ერთი არ ვიცი რა რა ფირმის საიდუმლოა? არა, არა, რაღაც მეუბნება უფრო რაღაც უცნაური სახელი ქვია და ვერ ვიმახსოვებ რა ქვია. დათო. მე მაინც მგონია რომ შენ ჯობია დაუჯერო ირაკლის. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, სწორი დიაგნოზი დაავადების დამარცხების საწინდარია, გასულ. როგორ გეკადრება? ნამდვილად. ნუ გეშინიათ. არაფერი მომივა მე იმას რა ქვია კაცო ეს რა. ვის? აჰა. რა, კაცო, რა. ეკა, როგორ არის ეკა? ჰა. როგორა? ნახე? ნახე, დაავიწყდა ვირუსი, გაახსენდა ვივუსი. ა, დათო. ჯერ ჩამოყვედი ბათუმი და ჯერ შენებთან გაიარე, ხო, იქ ვივუსში მოწესრიგი, ისე მოყვედი ჩვენთან. ეა, მოწესრიგდი ვივუსში? მოყვედი ჩვენთან? ხო, დამცინე შენ, დამცინე და სხვათა შორის ვივუსმა დამირეკა და ადამიანურად მომიკითხა შენ გაგაზრდობები. ბრავო, ბრავო. ონლაინს ეს ხმა როგორ უნდა გაჯობოს? ძალიან შემწყვა ახლა რა. ძალიან შემწყვა. აი პირდაპირ ისეთ შემწყვეტილი ვარ, გავწელ ზედაპირული ჰიპერემია მაქვს რა. კარგი რა, გეყოს რა, უმადური ადამიანი. რატო არ უმადური? ასე ავადმყოფი ადამიანი წავედი ბათუმში და ღვინო ჩამოგიტანე. რა? ღვინო. ო. რა უმარიკა? აი, ხედავ ირაკლი. რო ამბობდი 12 წელია დათოსგან ველოდების სიტყვას ჩამოგიტანს. აი, გეღირსა. რას ლაპარაკი? დათოსი. ბათუმიდან მას აღვინო ჩამომიტანე? რა ვინო რა ქვია? რა ვინო და ჩიტის თვალა აჭარული. ისი თვალა აჭარული? ო. ჩიტის თვალა, ჩიტის თვალა. რაღაცის თვალა დამილევია, მაგრამ ჩიტის თვალა ნამდვილად არა მაგდალი. ო, არა, შენ არ იცი რა ღვინო ეს. ეს არის საოცარი ღვინო. ისეთი ღვინო მეფეებს არ ალევინებ. აბა მეფე იყო და არა, თქვენ არა მეფეო. არაო. აბა? ო, ვისო და არ ვიცი, მაგრამ მეფეებს არ ალევინებ. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. შენი ერთი ღვინო მქონია. დაურეკავ ბიჭებს საღამოს, დაჟდეთ ვიქეიფოთ ვიგრიალე. ო, დალიე, რა გენავლება იგრიალე გენასვალი და შენს გამო, შენია ეს დალების გამო, ერთი წელი ბავშვები იქ სოფელში ქიშბიშებს ეჭამენ. მიდი ასეთი. ხარ რა ჯიუტი ხო არაფერს არ მიჯერებ გამოსულიყავი იმ დღეს და ხო დაინახავდი ზაზას შეიმალე ოთახში შეიყუშე გიყვირე ხმა ვერ გაგაგონე აბა კი არა მე რენაც ვერ გააჩუმე მივარდი და ყველაფერი მოუყევი ზაზას მართალი ჯიუტი ვარ და ენაც გრძელი მაქვს ვის მოვეწონები? ვინღა წამიყვანს ეხლა მე? ეხლა გულაპარაკობ რაღაც სისულელებს, კარგი ეხლა. რა ვიცი, მოქცეულიყავი კარგად, ჭკუით მოქცეულიყავი და ეხლა იქნებოდი ზაზასთან და დილით საუზმეს ზაზა გამოგიწყობდა მე კი არა. არა გოგო, ეხლა ახალი პატარძალი ვიქნებოდი და საუზმე მე უნდა გამემზადებინა და მე რეიცოცხლე. აიღე ეხლა პური. წაუსვით აფლი და შეჭამე და ისწავლე ადამიანის მოსმენა. კარგი ქეთინო, რა ვიცი, ახლა რამდენჯერ უნდა აგიხსნარო. ის რა ვიცოდი, თუ ის ბიჭი ზაზა იქნებოდა, ნელი რომ ელაპარაკებოდა. ვიცოდი? ყოჩახი სენელის, ნამდვილად ამ შემთხვევაში ყოჩახ ჩემი დედამთილი. ძალიან კარგი ბიჭი შემოგდავაზა. მშვენიერი იყო ზაზა, მომეწონა. იმის მერე ბუტიკში აღარ შემოსულა ზაზიკო და
იცი რა, ახლა შენ მაგაზე არის ნერვიულო, ზაზა ეთყობა, ახლა იცი რა, თუ არ შემოდის, რაღაცა თავსაც იწვალებს, შენც გაწვალებს, უნდა რომ უფრო მოენატრო, შენც მოგენატროს. მოვენატრო და მომენატროს კი არა და მოვიდეს და შენ მოვიდეს ბუციკში რა, ო. დღეს მე მოვდივარ ბუციკში, მეც უნდა გავისეინო ცოტა. ხო, დავიღალე სახში ყოფნით, წამოვალ წამოყვები, თუ ზაზა შემოვა, დაველაპარაკებით კბილად, თუ კლიენტი შემოვა, მე დაგეხმარები, ხო და თუ ანანო რაღაცას ისე უაზროდ გეტყვის, პასუხს მე გავცემ, შენ ხო იცი სიტყვას არ ჩაგაგდებინე. მიდი, მიდი ჩაიდალიე, მიდი. არა, მომისმინე ახლა ზაზა თუ შემოვიდა, მე დაველაპარაკები და თუ ვერ გაიგო ვერაფერი, კიდევ კარგი წინასწარ გალანძღული მყავს. ხო ჩაი. ოხ, დილამშვიდობისა მეორედ დილამშვიდობისა ქეთევან და განსაკუთრებული დილამშვიდობისა ჩემ ცოლის და ჩიმოის კარკი დილამშვიდობისა ხო რა იყო მაგრამ რატო განსაკუთრებული დილამშვიდობისა თამარს ჩემ ცოლს და იმიტომ რომ ახლა ჭირდება ამ ადამიანს გვერდში დგომა და ახლა ჭირდება გამხნევება კაცო. შენი ჭირი მე რა გამხნევა? არაფერი არ გადამდის. ო, რა გამხნევება თამარ და ახლა შენ იცი რა რა მოგივიდა? იცი რა მოგივიდა? ძლიერს მოგაკითხა თეთრ რაში ამხედრებულმა პრინცმა. შენ კიდე ადიქი და შევარდიოთ აღი, არ გამოხვედი? რა ეკნა იმ პრინცსაც? დასტაცა ხელი ერთ ბოთლ ხემას და გაქუსლა. ო და ჩეკ არმიაქს არც ვაპირებ. კაცო, მე გამიგია რომ გამიგია ეხლა მე რომ აი რო ამობენ ხოლმეს გამონათქვამი რომ მე ასე გამიგია რომ თუ სიყვარულში არ გიმართლებსო ბიზნესში გაგიმართლებსო. თუ ბიზნესში არ გიმართლებს სიყვარულში გაგიმართლებსო და შენ რო არც ერთი არ გაგიმართლებს თამარ. აი ეს რაღაცას რა ვარიანტია ამას. ჩემი თავი დაგაფიცე რა. შენ ისაუზმე. ვისაუზმებ ქეთევან, აბა რა სვიზა. აჰა. ვა. ხო ირაკლი? აა, ირაკლი. ხო. რას ლაპარ? ვა. არა. არა, კაცო. არა, ირაკლი. არა. კაი, კარგი. ირაკლი იყო, ხო? ხო. დავლიოთო, ხო? ყოჩახშე. დალება. მე დაუდა. ხო, ხო, ირაკლი იყო, დავლიოთო და საღამოს საქმე ხო არა გაქვს და არა მეთქი. აბა შენ რა გეგონა ახლა შენი ქმარი დალევაზე უარსიტყო და რა მეამიტი ხარ ქეთინო რა მეამიტი მე ვარ მეამიტი და შენ ხარ გონება מחვილი გააქცია იმ დღეს ის ბიჭი კარგი ფერაგი ქეთევან ეს ის რა მაინტერესებს ერთი წუთი მომისმინე ახლა ჩვენ ლაქების ამომყვანე ფხვილი გააქშენ მაქვს და რა დგინდა? რა თქმა უნდა, ირაკლი მითხრა ეხლა რომ დათოსო წითელი ღვინო ჩამოუტანიაო და ის უნდა დავლიოთ დღეს და ჩემი ამბავი ხო იცი? ვიცი. ხო. შეამჩედი. ვაიმე მოდი. რა? მოდი ჩქარა. ვაიმე უცხო. ერთი აქეთ და მეორე აქეთ. ლაშა ჩემ გასწავლის. ვაიმე დისტანტო. არა, მოდი. აქეთ აქეთ. არ დახობო, არ დახობო. აქეთ ნელა, ნელა. დისტანტო. ო, მოიცა, მოიცა. მოიცადე. ეხლა რატო გავაკეთე ეს? მომოვალ ნასვამი, მაინტერესებდა თქვენ იმედი მუნდა მქონოდა თუ არ უნდა მქონოდა. მაგრამ ჩაიდა ამის. ესე ნორმალურები არიან ეხა ხაბოდონა. ეხლა რაღაც ბურღავენ, კაცო. ხო გადავიხარეთ თანხა ის რომ გაგვიკეთეს და რას ბურღავენ ეხლა თავიდან ჩამოხსნეს და თავიდან აყენებენ. ნუ გავგიჟდი, ნუ აღარ შემიძლია წაი აი უსახში რომ მივდივარ, საკავად აღარ შემიძლია. ირაკლი. ისე რაც გოგი გაუშვით სამსახურიდან 200 ზარი შემოვიდა. ნო. რაო და პედიატრ გოგისთან გვინდა ჩაწერაო. რა ლაპარაკობ. დარწმუნებული ვარ, მაქედან 190 თვითონ იყო. მაგრამ ისათი რო სხვა ყოფილიყო. კამათოდო რა. კამათოდო რა. გეხვეწებით რა. გამოწილი ქალი ხართ რა. სადაც 190 თვითონ იყო სულ. ისათი რა არის, კამათოდო და 200-ვე თვითონ იყო. 200-ვე. ხო. აბა რა. ნუ მაშინ სწორად გაგვიგდია. რა თქმა უნდა, მე მაგას არ ვამბობ. რატო გაქვს თქვენ ეს სინთეზის კენჯნა, მე არ ვიცი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. სწორად გაგვიგდია. ბაბუამისმა იცი რა მითხრა გოგი? დიდმა გოგი. რაო და ირაკლიო?
დაბერდი ჩემთან ერთად და ასე სწორად ჩემ ცხოვრებაში მოქცეული. ეს როგორი სამართლიანი და ზუსტი და ბძნული გადაწყვეტილება მიიღე? როგორ უშვი პატარა გოგის სამსახურიდანო? ბაბუა მითხრა, კაცო, ბაბუა. მერეო, მერე. მერეო! მერე გადავედით დედმამიშვილებზე? მერე, აბა ექიმები ვართო და აბა ჩვენ პროფესიას და ჩვენ გილდიას გაუმარჯოს და ჩვენ პროფესიონალებს დავლიეთ ამ ექიმების სადღეზე ლო ჟანეს შპრიცით. მერე, ცოტა ხალხოდანო. მეი, მე, არ ვასწავს. სხვათა შორის ირაკლი დიდმა გოგი მეც დამირეკა. რა სლაპარაკო? რაო? რო გაიგო თავის მასხარა და ცანცარა შვილიშვილი SMS-ებს წერდა. თან რესტორანში მეპატიო. დამირეკა ბოდიშის მოსახტელად. ჰა? დედა, არ მითხრა, მერე? მერე იმდენჯერ დამირეკა ირაკლი და იმდენი მელაპარაკა რომ ბოლოს თვითონ დამპატიჟა რესტორანში. ბიჭო, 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 რა მაგარი კაცია რა. აი არ ბერდება ეს კაცი ხალხო? ოხ, გოგი, გოგი რა. როსტომაიაც დაპატიჟა, შენც და მარიკაც. ხუთა ძალიან. ძალიან კარგი, ეხა მაგას ახალი გვინო აქვს, ქალბატონონა, წლევანდელი დაავჯდეთ, ვიკეიფო, თეთრი გინდა, წითელი გინდა, ნახევრატკბილი გინდა, მშრალი გინდა, ყველანაირი გვინო აქვს. ვიკეიფო და ასე, кейფ, кейფით, გრიალ, გრიალით, აღვნიშნოთ ცანცარა გოგის სამსახურიდან გაგდება. ისე ირაკლი სიმართლე რომ. რა უნდა მითხრა, ქალბატონო? აი, გეხვეწები, ქალბატონო. მე არ ვიცი, რომ კლინიკა მოიწკინა, რაც გოგი წავიდა აქ და. მოიწკინა, მაგრამ არავინ აღარ მაიმუნობს, კაცო. მიმღებში არავინ არ მაიმუნობს, ოპერაციაში არავინ არ მაიმუნობს, ობსერვაციაში არავინ არ მაიმუნობს, ინტენსიურში არავინ არ მაიმუნობს, პედიატრიაში არავინ არ მაიმუნობს. მოიწკინა ყველა, მაგრამ თქვენ თვითონ გაძლევთ გონიათ, ქალბატონო. აი, ნახეთ, ქალბატონო. და ასლაპარაკ. ეს 200 რჩეული ზარი. ხო გამოუშვა ჯერ? შემოგვაპარა. დიდი დავით აღმაშენებელი როგორც მოიქცა დიდგორის ბძოლის დროს, ხო? მე და ეს თვითონაც გამოჩდება. აბა გაცალებს გოგის მასავლით მე თქვენ რა. კარგით რა ქალბატონონა. გამარჯობათ. დაუშვა თანკარი მე თქვენ რა. შეიძლება მოგწანდით რა გნებავთ? აა, პროფესორ მაინტერესებს და შემთხვევით პედიატრი ხო არ გჭირდებათ ისეთი პროფესიონალი გამოსწორებული? აა, ანუ ეს პროფესიონალი პედიატრი რო ფლობს პედიატრიის საფუძვლებს, დეტალებს, პროპედევტიკა და შემდეგ დიაგნოსტიკა, ინსტრუმენტული თქვენ ხართ ეს გამოცდილი, გამოსწორებული ქალბატონო პედიატრი? კი ბატონო, შეკითხვა შეიძლება? დიახ, ისმენთ. სხვა კლინიკაში რატო არ მიბზანდით? რაშია საქმე, ხარ გეცდილოთ, მაგრამ ეს კლინიკა ამ დარგში მოიკოჭლებს და მოვედი რომ დაგეხმარო. ანუ ჩვენ გვეხმარებით? და დიახ, ჩაეძიეთ ქალბატონო. გამოცდილებაზე რას გვეტყვით ხმაწვილო? გამოცდილება მაქვს. გამოცდილება მაქვს, მე მუშაობდი ირაკლი ჩხეიძის კლინიკაში. რა გიგიათ ხო თქვენ ეს კლინიკა ქალბატონო? მეც კი ვარ ერთ ხამსმენია, კი ბატონო, ირაკლი ჩხეიძის კლინიკა. კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს, რომ ჩაგეძიებით თუ ბატონო, წინამდეგი არ იქნებით და ეს თვითონ ირაკლი ჩხეიძეზე ბევრი მსმენია და თქვენ მასთან გიმუშავიათ, პირადად შეხვედრიხართ ალბათ ხო? აბა ისე როგორი მუშაობდით ერთად ხო? ხო, როგორი დირექტორი იყო? გადასალა. და ერთიც დირექტორის მოადგილე როგორი ყავდა? არაჩვეულებრივი ქალი. ანუ არაჩვეულებრივი კლინიკა თანამედროვე ტექნოლოგიებით, უახლესი აპარატურით, კარგი დირექტორი, არაჩვეულებრივი გადასარევი დირექტორი, არაჩვეულებრივი მოადგილეო, ასე თქვეს, თვითონ თქვა და რატო წამოხვედით? მე როგორ იყო, მე არ წამოვედი, ჩემით არ წამოსულა, არ უბრალოდ ესე მოხდა, რომ გამომაბუნწურეს. რატო? ღირსი ვიყავ. ო, ანუ აღიარებთ თქვენ. რო ღირსი იყავით, ესე იგი რაღაც არასწორად მოიქცით არა, ეს აღიარება, ეს თვისება არა, რო აქ ეს რო დანაშაული გნობა. კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ეს დასაფასებელია. კიდევ ერთ შეკითხვა მაქვს. ჩაგეძიებით ალბათ ბოლო ჯერ ამ შეხვედრაზე. და ჩვენ რატომ ნაგიყვანოთ სამსახურში? რა ვიცი ხა, თუ ისე ვარსებობს ნაცნობობა და ჯერ სისხლი არ გამშალა და შუბლიზავი არ გაწყვეტილა, უნდა ამიყვანოთ, აბა რა ვიცი. საერთოდ ჩვენ
გაგდებულ კადრებს უკან არ ვიბრუნებთ, მაგრამ არ ქონია ეს შემთხვევა, არ ქონია. არ. მაგრამ ირაკლი, ეს ის შემთხვევა, როცა დავფიქრდებით. Ну, თქვენი პასუხისგებლობის ქვეშ, ხოლმე სულიად თუ იღებ თქვენ თავზე პასუხისგებლობას, მე არ შეგეწინააღმდეგებით, ხოლმე ნონა, იმიტომ რომ შუბლის ძაღლი არ მაგ გაწყვეტილი. დაგეთ მაშინ. გარეთ ვისაგებში დაგელოდებით, ხო? ეს კარია, ხო, აქედან. მე ის უკაცო. ა მაძლო, ერთი წუთი. იცით რა არის? ახლა რო გიყურებთ. იერით. რაღაცნაირად ძველ პედიატრს მაგონებთ და ცოტა არ იყოს ნერვები მეპურწება. უაში იქნებ მოიბარსოთ. გარეთ ხო აქ უნდა იწყებთ ახლა უაში სპარსვას და ხო? კარგი და გარეთ. მადლობა. დროებით დიახ. შეიგი. ეს არის ჩვენი ამ თვის ბალანსი და ესე თუ გაგრძელდა წლიური ბალანსიც ეს გვექნება. ძალი ერთი სული მაქვს, ერთი სული. დღითი დღე იხვეწება ჩემი დის ბუტიკი ოჩა. რა გოგო გამარჯობა, როგორ ახლახარ? მოდი გაკოცო მომენატრე. ძალი. როგორ ახარ გოგო, მოყევი თაბა ამბებია. აბა, შემოვიდა დღეს ვინმე? კი თამარ, იყო შემოსული ერთი პუტკუნა ბიჭი. მოიზომა პიჯაკი, მაგრამ პატარა ქონდა. არ უთხარი მე გახდი ცოტა თქო. თამარ, აი ზუსტად შე რა ეტყოდი? ისე უთხარი და რა ქნა პასუხად და ამან პიჯაკი ხო არ იყიდა. შარვალი ქონდა მანამდე ნაყედი და ისიც უკან მოიტანა. მიაბარე საქმე, აი შედეგი. კაცოთა კაცო. კარგი, ხარ არ არის რომ მომისმინეთ ხა. ზაზიკო რო შემოვიდეს, რამე მოვიფიქროთ, როგორ დავხვდეთ, ღელავ. რა მოიფიქრე? რა მოვიფიქრე? და რა არის ხიცი თამარ, მე როაგ მარტო როცა ვარ ხოლმე, ბუტიკში ვზივარ და ვფიქრობ, გესმის რაღაცებს და ახ რამდენი დრო მაგ ფიქრისთვის მაგას ხვდებით ხო ალბათ? რა მოვიფიქრე და ზაზარომ შემოდის პირველ რიგში რასაც ვაკეთებთ. ესე იგი, ეს არის ის, რომ შენ არ იღებ ხმას. აიგე, ჩვენ რას ვაკეთებთ? რა მე ვიცი, მოვიფიქრე, გზაში მოვიფიქრე. გადავკეტავთ კარს, ო ზაზა არ გაგვექცეს. უახლოვდები, აი ესე დავსვამ, ვუწყებ ლაპარაკს. რა თქმა უნდა, შენ ხება დიდებას. მე თუ ესე შევიჭამ, მოდი, მიჩქმიტიან, მიწკინიან, მომარტყი. შენს ხებას რომ ვიწყებ, მე მეკეტება. გადავთრათ. აი ძალიან ნერვიულობ, ზაზა რო შემოვიდეს, აი არ ვიცი, აი არ ვიცი. მე ვიცი, მე მოჩემა და მარიცი და შენ საიდან იცი? კარგი არ თქვენი თქვას. მიდი. ხა? თამარ, ეხლა აი ზაზა შემოდის თუ არა? შენ გადიხარ აი ამ ოთახში და მე თამარ მეტი ეფექტისთვის მერე გამოდიხარ აი. გაჩერდი, შენი ჭირი, მე გაჩერდი, ეგ არ უთხრა. ასე გააკეთა სახლში და გაქცეული დახვდა მე ის ბიჭი. გარდი ჯუტი ხარ თამარ. მაშინ რა გამოსულიყავი? ხო დაინახავდი იმ ზაზას არა და ეხლა არ იდგებოდი ამ პრობლემის წინაშე. აი მე დედა არა და სიმართლეს ამბობ და ამაზე უფრო მეშლება ნერვები და მეციცკნება ესე აი ყველაფერი. ბანე გეთინო, შემოვა, არ შემოვა და ნუ შემოვა. აბარადაო. შენ იყავი კარგად, გაიმართე მხრებში. აბარა. აი მე ძალიან ნერვიულობ. ხა რო შემოვიდე ზაზიკო, აი როგორ დავხვდე, რა გავაკეთო, მითხარი რა გეთინო რა. ბოდი წამოწექი. დაწვინა გოგო. წამოწექი. სანდრო, მე სანამ მოვიდოდი რა ხდებოდა? აუფ, არ მკითხო რა ხდებოდა. აი დილი და აუ! რასა? ვერ მეხვდი ხა ეს. ვინ შეება ამას? ინდაურთან ვიჩხუბე.
რას ლაპარაკობ? ო, აი, ამომას. ინდა უთალი ჭუბე. ინდა უთალი. დარწმუნებული ვარ, ხა ეგ დაიწყებ და წაგეჭუბებოდე. ო, აბა ხო მე ხوار დაუწყებდი ინდა უს ჭუბს, კაცო. რამე ბიჭო, არ გაჭუბდა. დილიდან იძახის, როდის წამეყვანენ ისინი, როდის წამეყვანენ ისინი? მე რა ვიცი, როდის წაგიყვანენ, არ დაურეკიათ, არ გამოჩენილა ბული, არ გადაუხსნა. არ გაჭუბდა. მე ვახო 1-2 კვირა ვარო, ის კი არა ვარო, ეს კი არა ვარო. მე რა ჩაგაყუდებ საცივში მეთქი, ბოლოს გაჭუბდა. გაჭუბდა. ისე სანდრო ეხა პრინციპში რომ დავფიქრე, ესე უკვე კონსტიტუციურად, იურიდიულად ეგ ინდა ორი ჩვენია, ხო? ხა, იმიტომ რომ როგორც ვატყობ მე მაგის მომკითხავიც არავინ არ არის. არც ფულის გადამხდელი მაგაში. აი დაუშვათ რომ მართლა ეგრე იყოს, რა უნდა ვქნათ? რა უნდა ვქნათ, ან რა უნდა ვქნათ და გავიყოთ. ნიტაური როგორ უნდა გაიყო ძაა საინტერესო. როგორც იყოფენ ინდაურებს ტრადიციულად გარედან გუმბული რაც აქვს შენ შიგნით ახლა რაც არის ის მე აი ეგ არ უკურკა შენ ვიხუმრე სანდრო ვიხუმრე რა კურკა რა კურკა კაცო რა კურკა ნუ გადამრიე რა კურკა ხუპე ხუმრე, მაგრამ დაუშვათ მართლა არ მეკავთ ეს ქათამი, რა ვშევი თუ ინდაური, რა ქვია მაგ. აი რა ქვია. რა ვშევი და მერე კი მართლა უნდა ვიფიქროთ ეს ინდაური მოხარშული ჯობია თუ შემწვარ. შეიძლება კაცს შემწვარ მოხრაკული ელამდებოდეს. სამი ატყობა რა, მე პრაქტიკულად ვაზროვნებ. ო, ეგრეა, ეგრეა. მე დავა. აბა როგორ, აბა პრაქტიკულად მეც ვითხარი, რა ხო? აი ახო ფიქრა, აი ხო შეიძლება რომ ვიგაცას ბედი ხო გინდა ყველაფერი. მელია დაეტოვებინა ერთი, რა მოხდებოდა? მოსკვე რა თმინოდა, დაფიქრდი აბა. მელიას ვაჭმევდით ამ ინდაურს. ორ საქმეს გავაკეთებდით რა, ერთის მხრივ მელიას გამოუკებავდით, მეორეს მხრივ ამ ინდაურს მოვიშორებდით. ა? ა დირექტორი მე უნდა ვიყო თქვა, ნიჯერები შე. მართალი ხარ, მართალი. როგორ ვერ მიფიქრე, ეგ როგორ ვერ ვიფიქრე. ეგ კარგი. ეგ კარგი, მაგრამ სანდრო დღეს საღამოს ირაკლისთან ვარ დაპატიჟებული სამივე. მე სამივე. მე შენ და ინდაური. ო, დაული. ოჰო, რა, ეხლა ირაკლიმ დამირეკარო. საღამოსო ჩემთან ამოდიო. ე. ბიჭო, მე როგორ ვარ მეთქო გოგი? ადა გირეკაშე? არა, დამირეკა, მაგრამ ეს რა ამოდიო არ უთქვამს და რა გითხრა? ო და იყოს ეხა იმასავით, რა ქვია, გამომისავ, გამომიარეო. ო და უგლი კარგად მაგას, იყოს ეხა ეგრე მარტოი. ბიჭო, რა დაგემართა შენ ნუ გადამრიე ეხლა სანდრო მართლა. გამომიარეო, ანუ გამომიარეო, ამოდიო, ჩემთან მოდიო. არ უთქვამს აბა მეტი რაღა უნდა ეთქო. დარწმუნებული ხარ? კი, დარწმუნებული ვარ. დარწმუნებული ვარ სანდრო. ო და გავუაროთ მე შენ. მოგინდოთ ხელი ამ ინდაურს, მაინც აქ მაგის მაგაზე მომსვლელი აქ არავინ არ არის? და პოლიც გადამხდელი. მოგინდოთ ხელი ამ ინდაურს. შევარბეინოთ ჯერ ქეთევანთან. მოხარშავს ქეთევანი და მე ავარბეინოთ ირაკლისთან. ას დავაკვირდი, სი. მაგ ინდაურს აქ ერთი თვალი. ადამიანს რაღაცეები. აი დააკვირდი რა. ერთი თვალი აქ და ეს აი ნისკარტით და გაყופილი შუას. გამაგიჟებენ ქაბატონონა, ეხლა რაღაც ბურღავენ მითხარით რა. ხო არის ჩვენთან სამეურნეო სამსახურის უფროსი, ვინ არის და მიხედოს რა ქაბატონონა, აღარ შემილია რა, გავგიჟდი კაცო. თქვენ კიდე დაურეკეთ ამ კონფლიქტს. ხო გთხოვეთ დაურეკეთ გოგის თქო და გაიგეთ, როდის მოვა სამსახურში თქო, დაურეკე. რა თქმა უნდა ირაკლი, დაურეკე და გარკვევი თუ თხარი სამსახურში მოდი მეთქი. დედა! ეს გავიგე ქაბატონონა. თქვენ რო დაურეკეთ ეს გავიგე. რამდენჯერ უნდა მითხრათ? გავიგე, მაგრამ იმან რა გითხრათ, იმან გოგიმ როდის მოვალ? რაო და გათიშული არ გეკნებათ ქალბატონო, ნונה რომ მანდ გავჩნდებიო. აჰა. ერთი ნახევარი საათი არ გათიშოთ. მაინც რომ მეცინება ამ ბიჭის სისულელეებზე რა. აი ხო მაგლი ჯავს ხომენდებს, მაგრამ ვი, და ნახევარი საათი არ გათიშოთო. ოხ გოგი, გოგი, მეცინება რა. ირაკლი. ო. ისე საერთოდ არ დაჭკვიანდებოდა გოგი? კარგით რა ქაბატონონა რა. მე ვერ დავჭკვიანდი ამ ხელა პროფესორი კაცი და გოგის რა დააჭკვიანდი.
მართალი ხარ. ისე იმას მაინც თუ მიხვდა უაშების გაფარსვაზე რო ვერ ხუმრეთ. მიხვდებოდა ალბათ. აი. იდე кайო დამიგეთ ხარ. ოთორე ბოლტას ვცემდი და შეიძლება ცოტა ზედმეტი მომსლოდა. ბოლტას ვცემდი. კი. მოკლედ, პედიატრო გოგი. ბრუნდებით სამსახურში? ოჰო. ბრუნდებით რა ახლა? გამოსაცდელი ვადით. ოჰო. ორთვიანით ხო, კავდონინა? ორთვიანი. ორთვიანი გადაწყდა ხო? ორთვიანი გამოსაცდელი ვადით ბრუნდებით. ამ ორი თვის განმავლობაში გეგრძალება, დაგვიანება, მაიმუნობა, სმა. ხოლმე სასმელი რა თქმა უნდა. წყალი და ლერამდენი ძგინა. და ადრე წასვლა სამსახურიდან. დიდი მადლობა ირაკლი ბიძია. ხო, და ირაკლი ბიძიაც გეგრძალება. ის ორი თვე მევიქნები ბატონო ირაკლი. ნუ, მაშინ დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. ჰმმ, შეხოთაშორის მე ეს გადაწყვეტილება მარტო არ მიმიღია და მარტო ვერც მივიღებდი და არც მივიღებდი. მე ეს გადაწყვეტილება მივიღე ჩემი პატრიცემული მოადგილის და ჩემი კოლეგის ხალბატონი ნონა ხომერიკის ხათრით და მისი დაჟინებული ეს ვთქვათ მოთხოვნით დიახ. ხო და მადლობა არ არის საჭირო. მოკლედ ბევრი ვარ გავგზავნილო დღეს კეპატიშებით, დღეს არის ჩემი დაბადების დღე და ორივეს კეპატიშებით. დაიწყო ვიდეო. დედაბადების დღე გაქვს, დღეს შენადაბადების დღე გაქვს. დაბადების დღე მოდი, რო დამირეკეთ. სამსახურში მოდიო. აი თავიდან დავიბან. ჩემ დაბადების დღეს. გილოცავ გოგი, გილოცავ. ისაცოტა. ესე რა გინდა ირაკლი ბიძია? როგორც იქნა შედგა რა, პატარა გოგის დიდი დაბრუნება. ოჰ, ოჰ, ძალიან ხავალი განცხადება ხო არ არის? მე ცოტა სხვანაირად ვიტყოდი. თქვენდანა? მე ვეთქვი. მე უფრო ასე ვიტყოდი. პატარა გოგის პატარა დაბრუნება. აი ხო უთხრა. ნუ, როგორც პედიატრი ამ ეტაპზე კლინიკაში ვერ დაბრუნდები. ოჰ. ნაბა? ამ ეტაპზე ბატონო გოგი ხო თქვენი სახელი? ხო, ამ ეტაპზე თქვენ დადგებით მისაღებში. გამატარე. ვერ მიხვდით ახლა თქვენ მხოლოდ სიტყვებით რომ აგიხსენით ეს და თვალებითაც განიშნებთ. რა? მე ახლა გამოსტილი პედიატრი პროფესიონალი სამწლიანი სტაჟით აქ უნდა ვიდგე და ვიღაც 1000 ინტრიგნის დარეკილზე უნდა უპასუხო და რაღაც დიდი სიამოვნე. აბა, როგორ იზა? ირაკლი ჩხეიძის კლინიკა გისმენთ? აი. ხედავ ირაკლი? კიდე სვავს. ვაიმე, ვაიმე, ესე იგი გამაგიჟებს ეს მე რა, ესე იგი მარიკა. აი ამის უცნაური ხელა ვერ გავიგე რა არის ეს სტრანაირი ხელა საიდან მოდის რა ეტიოლოგიის არის პათოგენეზი რა აქვს ვერაფერი ვერ გავიგე ჩო ბეღურა ესე იგი ენციკლოპედიები ხო გადავკეთე ხო მე კარაბადინი გადავიკითხე იადიგარდაუდი გადავიკითხე მე ჩემ კოლეგებს დაურეკე ლატვიაში ლიტვაში ესტონეთში ჩავიწერე ამის ხელა მოასმენინე ჩემო ბეღურა, კაცი შვილმა არის ის რა ხელა, საიდან მოდის და როგორია და რანაირია და ერთადერთი ვარიანტი რჩება ბეღურა. რა ვარიანტი ირაკლი? რა ვარიანტი და ეს არის ძალიან ძველი ხელა, აი ჩვენ წელთ აღრიცხვამდე, ძველი შუმერული ხელა, აი შუმერი დაწერებოდნენ. ესე ახველებდნენ ალბათ. არ ვიცი ჯერ, ესეც დასამტკიცებელია. გონი კვდები ირაკლი. რა? კვდები და აი ანდერც წერ. მაინც შეშიმოგივი რა, შენი ჭირი მე ანდერცი, რა ანდერცი. თო ანდერც ირაკლი. თუ რა მომივიდა? ამ სახ შენ გიტოებიჯო? აი შეცო დაო. შატო. ნორმალურია ეხლა ესა. შენ ხვდები მე მგონი უკვე რომ რაღაცა სისულელეებს ლაპარაკობ. მაგას ვამ. ხო. ხო და ნუსვამ. ნუსვამ შენ ამ წამალს. სანათა ბებო არის უკვე მოხუცი და შეიძლება რაღაცები აერია, ერევა და ცუდია ეს წამალი. რა რაფერია ჯერ შეხედეთ ხალხო. ვერ დაგეთახები მარიკა. სხვათა შორის აი ამ წამალმა მიშველა მე. ოღონ ძალიან მიშველა. ძალიან რას ქვია? რას და ფეხები მი აი ვერ გძნო ფეხებს, ვერ გძნო ფეხებს, ვერ გძნო და მუხლები მიკანკალებს. აჰა. ესე რა ხდება, იცი? მაინც რაღაც ეფექტი ჩემო ბეღურა ამ წამალს ქონია. ხო. იცი რა არის ხა? თვათ ხელა ვერ მოარჩინა. მაგრამ ეს ხელა ჩაიტანა მუხლებში.
და ხა მუხლები ახველებს ასე. ოჩახ, შენ თუ ასე დასცინე შენ პაციენტებს და ასე იქცები, ოჩახ შენ. მართალია ირაკლი, ხა რა ხუმრობა იყო, მე არ მომეწონა. დაძო, ეკავნახე ახლა და ისო ვიუსშიო სესხი და უმტკიცეს დათოს და გამოვიდეს. აა, აი, ვერ ვდგები. ვერ ვდგები? მარიკა, ეს მე მომი მართლა სულა. აი მე. მოსა, ეს უთი. ზარი გაფუჩი რა კაცო. აა. ვე, კეთეგა. დრიგი დამ დამ დრიგი დამ დამ. ჩვენ დაგვიტოვეს? მიხედეთ თუ მოუარეთ თუ? მიხედეთ. ორი კვირა ვაჭამეთ, ვასვით, ხელის გულზე ვატარეთ, მე არ მოაკითხა პატრონმა და მე და აა. ჰო. შენი ჭირიმე თამანებე თავია შენთან დაელაპარაკე ერთი რა. აქცი ესე. დათო. ჰეი, დათო, ამომეთქი. ნი რა გაყურებს სანდრო, ჰა? რა ვიცი, ისე იჯექი მეთქი არის მის თქო. ახლა რაჭის კაცო, რაჭისა. ბიჭო რაჭის და წავიდა იქ ბათუმში. ხო, არ ვიცი რაღაც ვირუსი შეხვდა. ხო? ჩამოვიდა მერე და აი ასე ჩამოვიდა და ახველებს ასე რაღაც უცნაურ ხვებს. ყველა ეს, ყველა. მე? ხო, კაცშიც არ გაგვიგი, აი ასე ახველებს. მეუბნებით ახალა პროფესორი ვარ. გამოგიკვლევთ. დაგინიშნავთ რაღაცას და შენც არ მომი, რაო, რაო და აი უდგასტი. სვავს ვიღაცა ჩხიბავის რაღაცა ნახარს. კონკრეტული წარმოშობის, ხო და ასე მძიმდება, მძიმდება, სტაბილურად მძიმეა ეს კაცი. თან მუხლებს ვერ იმორჩილებს. ახალებს და ასე უკანკალებს. მიდი რა მე დამალევინე რა. აი ეს მომეცეს დაანებე თავი რა. დაანებე თავი ამას კაც. რა გინდა რა, რა გინდა. რა გინდა გამაგებინე და აი არაფერი. დამოგვინე. ირა. მოდია. ოცუჩი ირა ირა. ირა ირა. ოღონდ ცუდად როცა არის? ირა ირა. დიახ. მიდი იქ. სიკ. აი ჩემ ოთახში. ჩანთადებს. მერე? ჩანთაში ღვინო. გამოიტან. ო, სათაშორის ეს დამავიწყდა, დამავიწყდა ჩემმა დაწუჩამ. ღვინო ჩამომიტანა, მაწუნდია. დია, დია, ინდაური გვაქვს. ჩემმა ბეღურამ რაღაც ნახეთ, ნახეთ რაღაც სალათები მომზადა და ყველი მაქ არაჩვეულებრივი. ვინი კაცო ღვინო გამოიტანა? ამ პაციენტმა ჩამომიტანა. ხო და აგე რა ახლა ღვინოც არის? ხო და დავჯდეთ, დავჯდეთ და ვიკეიპო. შეგენა ძოჩი. ნახე, ნახე, აბა, მოდი, მოდი ჩემოწავო, მოდი. რა? ვინო, რავო, რა ვინო? ეს არ გვინდა? ესა? ესეც არ გვინდა? აბა, ეს. ეს რა? სულ ეს არის? ერთი წუთი შენ ჭირიმე რა. დაცო, ეს რა არის? ჰა? რა არის და ჩიტის თვალა? რა ჩიტის თვალა ბიჭო? ჩიტის თვალა ღვინოს ხუია თუ ბოთ? მანახე. ყველაფერი შენი გასაკეთებელი როგორ არის აქ? ჩიტის თვალა რა ხახვი? წითელი ღვინოა ჩეულებრივი. მაგიჟეთ რა. მიდი ირაკლი, მიდი შლანგი მოიტანე. რა შლანგი მოიტანე ხა? ვერ ახარ შე რას მაინ? მიდი, მიდი შლანგი მოიტანე, მიდი. რა თუნა ბიჭო, ამ ღვინის ჩამოსხვა შლანგი ნუ გამაგიჟე. ღვინისთვის არა, დათოს უნდა გადავწყვე. კარგი, კარგი, გადაგემართათ რა. ადამიანმა გულით ჩამოგიტანა თხვინო, რა გჭირთ? ხო და ჩვენც გულით ვიკეიფოთ. შენც გულით დაჭერი ხა ინდაური, გულით მოიტანე სალათები და გულით მოაყარე განსხვავებულები. რო ვიკეიფოთ, 20-ხანაირი განსხვავებულები მოიტანე. სათითე. კალმისტრის თავი, თავსაყური, ხო, ნინის თოჯინის ფეხსაცმელი. და ვიკეიფოთ გულით. უფ! არ
არა ჩვეულებრივად გამოიყურები, ანათებ წინავდაო. კარგად ხარით მართლა თამარ. ხო, არ ვიცი, ხლა მე რამდენი თუნდა წავისვა ეს ტუჩ საცხი, სად არის ზაზა? არის ნერვიულო თამრი, მოვა. დღეს არ მოვა, ხვალ მოვა. ხვალ არ მოვა, ზეგ მოვა. ზეგ არ მოვა, აზეგ მოვა. აზეგ არ მოვა. მე რა მოდის გოგო? როგორ არაფერი არ იცი შენ, მეც კითხე რა. მზად ვარ, მე მზად. აუ ზაზი სათხა. ნაცვალე. ო თამარი ხა წარმოიდგინე რა მაგარი იქნება, კაი რო გაიღოს და ზაზა პირდაპირ ყვავილებით ხელში რა შემოვიდეს. გოგო, მაგარი კი არ იქნება, ლოგიკურიც იქნება. ხა აი გულით გარჩიქე, ხო არ მომა. არავითა შეხვევაში. ო, გეხვევა კლიენტი, გეხვევა. იცით რა შეასაქმე? ერთი წუთი. მიხედე რა, მე ამის თავი არ ამაკ. მოხედე ამაკ ისმენ? იცით რა შეასაქმე? რაშია? ზაზამ, ჩემო შეყვარებულმა. თქვენ წიგში მიყიდა ძალიან ლამაზი მოსახამი, აი ეს არის. ეგ არის კი. იცით მე რაღაც გაუგებრობა მოხდა და მე და ზაზამ ვიჩხუბეთ და უკან დაგიბრუნეთ ეს მოსასხამი და რა სამბობდა რა ეს დაიჩხუბეთ. ხარ მაქო მაგისი თავი და გახაინებ. ახლა არა მაქვს შენი თავი. რაო? ვიჩხუბეთო და მე? რაო? მერე შევდეგდით მე და ზაზა და დღეს მინდა რომ მაგაზე აი მოსასხამით წავიდე. მინდა რომ სურპრიზი გაუკეთო. მერე ჩემდას. რას ვიფიქრებდი რომ ბუციკში მოვკვდებოდი? არაფერი, ესენი უდი, დიდი ხანია ეს არის. რამდენი მოგაცვათ? ვაი, კიდე დაგედეთ. მოგვარჩიტო, დროზე წავძალე და როგორია? დაგედებ, კეტავ, კეტე, დაკეტილია. ბუდიკი მე შემოიარეთ, მე შემოიარეთ. და შეძებოდეთ. კარგი. მართალიაო, ეს ფსხალი ცოტაო? ო, მაგრამ გულით არისო, მოტანილიო. სარკოფაგის შველმა ოსირისის ქურუმს და წავით. ოსირის ერთ ოსირისს. ხოდა, სადღეგზე რა შეაგა, ხომ მეკითხებით. მოდი რა, გაუმარჯოს ყველაფერს იმას, რაც ცოტა. მაგრამ გულით არის მოტანილიო. რა, სატო. უშენგენაცა. აი, აი, აი. დაუბარჯოს. სხვა შორის. არა, ჩვენ ვინო? კარგი ვინო და თელ ცხოვრება ბიჭო მაინტერესებდა. რომ იცოდენ ხოლმე თქვა რა, თქვა იცოდა ჩვენმა წინა თაობა. ხოიცოდა რომ აი მოდი ვინო მოწრუპოთო რა. აი სულ მაინტერესებდა ეს მოწრუპო რას ნიშნავს ხო და აჰა, გავიგე მეც ეს. მოწრუპო ხაბარავ შევით. მოდი ხა ჩამოვასხათ, ოღონდ ნახე ვარ ნახე. მე მეტი აღარ დამისხათ, ამდენს რა დალოს ხალხო აღარ შემიძლია. აი მეტის ღირსი ვარ, მეტის. აი სამეგზელო მაგ მოდი. მოკლედ ჩემო ძირფასო მეგობრებო, ხოიცით როგორ მიყარხართ და ერთ სამეგზელო მინდა კიდე შემოთავაზო. მოდით რა. მოდით ჩვენ გავგიმარჯოს. ჩვენ დიასახლისებს გავუმარჯოს, ბეღურას თამადობით, მეგობრობას გავუმარჯოს, სიყვარულს გავუმარჯოს, ჩვენ მშობლებს გავუმარჯოს, ზოგადად მეგობრობას გავუმარჯოს, თკბილმოგონებებს გავუმარჯოს, ჩვენ ქალაქს გავუმარჯოს. ხო და ასე თუ არ გავერთიანე ყველაფერი აბა, ეს ვინ არის გოგო? მოდი ამ ყველაფერს გავუმარჯოს. აა, ეს სადღეგზელოა, ფეხზე წავოდგეთ, ფეხზე? აბა, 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 კაცები ფეხზე წავა. მე რა, კაცები ფეხზე. წამოდები. წამოდები. მიდი. წამოდიქი. ეს ისეთი სადღეგზელოა, ჩემო ძმებო? წამოდიქი. წესით მუხმოდრე ტანიო. თავმოჯოს. ჩლატა. ავიფიქრე, იცი? ხო. მაინც არ დაგვათროს ეს და წყალი გაურიოთ, ბევრი მაინც იქნება. მოგეწოდა, ხოჟეთ, კარგია. ხო და ჩემო ბეღურა, მიდი ხა, შემოამატე რაღაცა სუფრას, რა ვიცი, კვერცხი დატაფე, რა ვიცი, რამე, რა ძგინდა, მიდი. იცი რა, მეც ვფიქრე ირაკლის. მაგრამ იცი რას ვერ ხვდები? აი, ჩიტის თვალას, ხო? აი რა მოხდება? მაგრამ აი ეს ნახავ. აი, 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 ა
Тато, тато. Я шемце. Иса, генацвали. Датуча, датуча, датуча. Син генацвали, чему датуча. Миди Зария, карзе да мибопгди ерти мибопгди. Да, феврия ар могивид. Имдени го гуно разговарам го бичо, дилабдев кейпоп. О! Мегобребо? Минда წარმოგიდგინოთ? ხო. დაგთხოვთ მიესალმეთ. მის ვიუსი 2016. ჩვენი კარის მეზობელი ეკა. მოიცა მართლიკა? აბა მე არ დაუღვირა. არ მიდე ესე ნახო ზღას. შემოდი ეკა. უი, გამარჯობა. კეიპოთ? არა, ბიჭობდა. მოდი ეკა, მოდი. შენ ეხა მე ვიცი სამსახურიდან. მოდი, ხარ ძალიან დაღლილი ხარ. ვივუს მილიონობით მომხარებელი ყავს და პირველი სესხი უპროცენტო, აი. მოდი, შემოდი, შემოდი. ანჩო, ვერ დაგხები რა, დიდი მადლობა, მალე უნდა გავიარე. რა, ეგა. ვერსად, ვერსად ვერ გახვალ, სას სადგავ აგეს, უნდა დაგლოცოთ. ო, უნდა დაგლოცოთ, კი, ჩვენ უნდა დაგლოცოთ. აბა, კაცები ფეხსავდგები. კაცები. აა, შეგვიცი. ო, აბა, მოკლეს. ჩემო ეკა, მე მინდა შენ გაგიმარჯოს. მე საერთოდ ჩემილია ლამაზად და ბევრი საუბარი, მაგრამ მეც არ ვიტყვი არაფერს, იმიტომ რომ ჩემმა დათუჩამ უნდა თქვას, ამან ჩემზე კარგი თქვა იცის. აბა, ჩემო დათუჩა. აბა. ო, გაგიმარჯოს. აბა. აბა, ეკა დავოს. ჩემო ეკა, გაგიმარჯოს. ბედნიერებას გისურვებ. აი, მე რა მოვიდა. არაფერი. სადღეგრძელო ეს ასეთი ესეთი დალოცვა ჩიტის თვალური ძველი შუმერული ნიშნავს დიდხანს კარგად იყავიო ნიშნავს კარგად და დიდხანს იყავიო გაგიმარჯოს შემო ეკა დიდი მადლობა მადლობა უბრალოდ რაღაც საქმეზე შემოვედი თა რომ მინდა რომ დავკიდო და რომელიმე ხო ვერ მომეხმარებოდი მე მოგეხმარები მე მოგეხმარები მე მოგეხმარები რას მიხმარები რა როგორ რას მიხმარები მიხმარები ხადი და მე მოვა კარგი დატო ვიღია. კარგი, გელოდები მაშინ. დიდი, დიდი. ეკუნა, ვიღია დატო ვიკარი, ხო? მიდი. მიდი. აბა, ბიჭო, მე მიყვანე. დიდი, დიდი, კარგია. ისი რა ვიცი. აბა, ვიხა. აბა, მოიგზა და მამიზნეთ ეკას კარებთან. მოიგზა. არასწორად ამიზნე. აბა, კარგია, კარგია. სწორია. აბა, წავიდა. ორი. კუდა. მოდი, მოდი და მოდი. მოდი, მოდი, ნელა, ნელა, ეკუნა, მიჩი. აი მე ირაკლი რომ მიცოდე როგორ შემეშინდეთ. ვაი, დედა, ვაი. არინერვიულა შე, არინერვიულა რაცო მივხედავ მე ამას, მოდი ბიჭო, მოდი. მოდი მიწექი აქ, მოდი. აა, აი, ნელა. მივხედავ მე ამას, შენ არინერვიულა, მაგრამ ერთი გამაგებინე ეს რომ შემოვარდა შენთან იქ, რა მოხდა ასეთი? შემოვიდა და გაჩდა ირაკს. მერე? მერე ესე იჯდა 1 საათი. მე რაღაცა ეს თაროები ჯერ არ გვეჩქარებაო, ცოტა ხანი მოიცადე, ცოტა ხანში დავკიდები. მე დაიწყო ის რაღაცა დალოცვა, ხო იცი? რა დალოცვა? აი, ეს. ის სათავსი მოიცებოდა. მე ავდექი და ისკარა და მე თვითონ დავკიდე. ხო და მე წამოდგომა უნდა და თან ვერ წამოდგა, დაეჭიდა ამკარადას და დაიმხო თავს. რა შეგორაო? ასე ვერ დაეჭირა ამკარადა. მე რა, ხელიც არ გაუშვა და ესე თავზე დაეცა პირდაპირ. დედა ჩემი სიკვდილი. რა? აა 18 წლის იყო. 18 წლის იყო. სანათა ხალბატონის სანათა. შავიდა რომ მოიწასეს. ამ უბედურს ის ხოლმე არ ეყოფოდა და მუხლების სკანკალი ეხა. ხალბატონი შეყევა აქ ბოდავს. მე თურმე. რიკოძე დაწევია მდევარი. 5 მდევარი. მე სანათას დაუწყია ყვირილი. ხილამურები, ხილამურები მომიტანეთო. თოვლი იყო, თოვლი რიკოცე. აუსრო. ო. მე ხელი ჩაიქნია სანათამ. ჩემი ყვატრული ხალობაც შავში დარჩა და ჩემი ხილამურებიცო.